ვისაუბრებთ გადამავალი კონსტიტუციების თემაზე, გამოსვლებზე, პრობლემებზე, რომელიც ახლავს თან აღნიშნულ საკითხს და ასევე იმ კონტექსტებს, რომელიც გვინდა არ გვინდა მას ახლავს. რატომ არის საინტერესო აღნიშნული თემა? იმიტომ რომ გარდა წმინდა იურიდიული და კონსტიტუციური საკითხებისა ძალიან ხშირად აღნიშნული საკითხები ეხება პოლიტიკას და იმ პოლიტიკურ კონტექსტს, რომელიც თან ახლავს. უამრავი პოლიტიკური დილემა, მათ შორის ელიტები, რომლებიც განსაზღვრავენ კონსტიტუციურ დღის წესრიგს, ძალიან ხშირად საკმაოდ საინტერესო შედეგობრივ ასახვას პოვებენ კონსტიტუციებში. თქვენ როგორც სამართლის სტუდენტებს, მომავალ სპეციალისტებს, დარწმუნებული ვარ, რომ უამრავი რამე გესმით აღნიშნულ თემაზე, იმიტომ რომ საქართველოში სულ ცოტა ხნის წინ იგეგმებოდა კონსტიტუციური რეფორმა, მაგრამ როგორც იცით, ეს მცდელობა იმის მიუხედავად, რომ უნდა ყოფილიყო წარმატებული და იყო განზრახვა, რომ ყოფილიყო წარმატებული, ვერ აღმოჩნდა ესეც წარმატებული, როგორც უნდა ყოფილიყო. ვიცი, რომ ამ кейსზე იქნება საუბარი და კარგო ილაპარაკებს, მაგრამ საინტერესოა განსაზღვროთ ის პოლიტიკური სარჩული, რომელიც ყოველთვის ახლავს ხოლმე აღნიშნულ პრობლემატიკას. მეორე, რის გამოც იქნება საინტერესო აღნიშნული შეხვედრა არის ის, რომ ყავს უცხოელი სპიკერები. ჩემი აზრით ეს მისასალმებელია ერთის მხრივ, მაგრამ მეორეს მხრივ ძალიან კარგია ღირებულების შექმნის თვალსაზრისით, იმიტომ რომ გვექნება საშუალება მოусმინოთ იმ ხალხს, რომლებიც იკვლევენ ამ საკითხებს ქვეყნის გარეთ, ამ საქართველოს გარეთ და შეგოგზავნებენ განსხვავებულ кейსებს. ანუ არა ჩვენთვის ცნობილ кейსებს, ალბათ იმ დონეზე, რა დონეზეც მათ იციან და შესაბამისად თქვენთვის იქნება შესაძლებელი, რომ შეადაროთ და განვიხილოთ ის საკითხები, რომელიც შეიძლება იყოს გარკვეულწილად თანხმდრაში, ხედავთ, რომ არის იგივე ტიპის პრობლემები, ან დავინახოთ ახალი კუთხით, ახალი რაკურსით ის პრობლემები, რომელიც შეიძლება არსებობდეს. შესაბამისად, მიმაჩნია, რომ დღევანდელი დღე იქნება საინტერესო, ოღონდ იმ შემთხვევაში, თუ თქვენ იქნებით ჩართული. ანუ ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი ჩემი აზრით, გარდა აი ამ მოდი პირდაპირ ვთქვათ, მომზადებული 20 წუთიანი წარდგინებისა თუ სიტყვისა არის ის, თუ როგორ დაინახავთ თქვენ ამ პრობლემებს, ოღონდ კითხვებით. და ყველაზე მთავარი ჩემი აზრით არის ზუსტად სოკრატეს დიალოგის მისვლა იმამდე, რასაც ქვია საბოლოოდ სიმართლესთან ახლოს ყოფნა. და შესაბამისი კითხვების გარეშე ეს ვერ მოხერხდება და ვიმედოვნებ, რომ თქვენი ჩართულობა იქნება მაღალი ამ თვალსაზრისით. გვექნება ორი პანელი, გვეყოლება ორი მომხსენებელი პირველ პანელზე, ხოლო მეორე პანელზე გვეყოლება სამი მომხსენებელი. სამწუხაროდ უნდა ჩამოსულიყვნენ კიდევ ორი სპიკერი, მაგრამ რიგი ობიექტური მიზეზების გამო მათ ვერ მოახერხეს ჩამოსვლა. მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ის წარმომადგენლობა, რომელიც დღეს ჩვენთან არის, ძალიან საინტერესო პრეზენტაციებს შემოგთავაზებს. მინდა წარვადგინოთ თითოეული მათგანი მაინც თავიდანვე რომ იცოდეთ, ჩვენ გვყავს მოწვეული სპიკერები, კერძოდ გონსალო გაბრიელ კარანსა, რომელიც არის მადრიდის ავტონომიური უნივერსიტეტის მკვლევარი კონსტიტუციური საკითხებზე. ასევე გვყავს მკვლევარი ტრენტოს უნივერსიტეტიდან, იტალია, რომელიც ასევე მუშაობს აღნიშნულ საკითხებზე და მარტინა აუგუსტინი, რომელიც წარმოადგენს ვენის უნივერსიტეტს, ავსტრია. შესაბამისად, როგორც გითხარით, საინტერესო წარმომადგენლობა გვაქვს, ეს ხალხი უშუალოდ ჩართულია კონსტიტუციურ კვლევებში და სანამ გადავალთ უშუალოდ ალბათ ჩვენს პრეზენტაციებზე, გეტყვით იმას, რომ აღნიშნული ხორციელდება კონსტიტუციური კვლევების ცენტრის მიერ. მინდა მადლობა გადაუხადოთ ცენტრის ხელმძღვანელს, მკვლევარებს, ვიცი, რომ კარლო გოროლაძე იყო ჩართული აქტიურად, გიორგისთან ერთად და სხვა მკვლევარებთან ერთად, შესაბამისად, მათ მადლობა, რომ ისინი აგრძელებენ
ამ ტიპის დისკუსიების განხორციელებას და ორგანიზებას და ვიმედოვნებ, რომ მომავალშიც გვექნება ჩვენ შანსი გავაგრძელოთ ეს ტრადიცია. ამ ყველაფრის გათვალისწინებით შეგვიძლია რომ გადავიდეთ ალბათ და დავიწყოთ თუ რამე წინასიტყვაობის თქმა არ გვინდა. კი ბატონო, მოდი მაშინ და კი ბატონო. მართლა ძალიან საინტერესო ხალხია ჩამოსული, რამდენიმე ნიში. პირველი, რომ კარგი მკვლევარები არიან და ძალიან ბევრი უკვე დაწერილი აქვს საინტერესო ტექსტი. მეორე, არიან ახალგაზრდები და აქვთ ინტერესი საქართველოსთან, სავარაუდოდ ჩვენ შევთავაზებთ მათ, რომ ვითანამშრომლოთ ხელოვანიანად. და მესამე, რომ აი ეს უკვე მეორე წელია, ასე ღონისძიებას ვატარებ და ვცდილობთ, რომ მსოფლიოს სხვადასხვა საინტერესო ქვეყნიდან თავი მოვყაროთ ახალგაზრდა ადამიანებს, ვისაც შეიძლება სამომავლოდ დავარქვათ რაღაც ესეთი ჩვენი უნივერსიტეტის მეგობრების ქსელი და ეს იქნება თქვენთვისაც ბუნებრივია რეცეპცი, თუ გადაწყვეტთ თავი მართულებით განვითარდეთ, დიდი იმედი მაქვს, რომ თქვენ შეძლებთ მუშაობას ასეთ მკვლევარებთან ერთად. მათ ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩამოვიდნენ ასე დროს. მოგეხსენებათ, არ არის მარტივი დრო, ჩვენ გარშემო რეგიონი არის რთული და განსაკუთრებით საგზიმარიო და გამოქვთ თურქეთში მომხდარი ამ ტერორისტული აქტის გამო, რომელიც საქართველოსაც ბუნებრივია აქცევს ამ საფრთხის ზონაში და მიუხედავად იმისა, რომ შესაძლებელი იყო ამ ყველაფრის გაუქმება, იმიტომ რომ ჩვენ არ გაგვიკვირდებოდა თუ სპიკერები უარს იტყობდნენ ჩამოსვლაზე, ისინი მაინც ჩამოვიდნენ და ამისთვის მათ ძალიან დიდი მადლობა. Good morning. My name is Martina Augustin. I'm working at the University of Vienna at the law faculty. მოგესალმებით დილამშვიდობისა, მე ვარ მარტინა აუგუსტინი, მუშაობ ავსტრიის უნივერსიტეტში, ვენის უნივერსიტეტში, იურიდიულ ფაკულტეტზე. Thank you very much for the invitation. Today I want to talk about constitutional resilience in times of crisis, the responses to the Eurozone crisis and their implication on EU and national constitutional law. დღეს მე ვისაუბრებ კონსტიტუციურ გრადობაზე კრიზისის დროს და მის ვთქვათ შედეგებზე, თუ რა შედეგები მოაქვს ამას როგორც ევროკავშირის ქვეყნებზე, ასევე ეროვნულ კონსტიტუციურ კანონმდებლობას. And I want to focus on the impact of the crisis and in particular of the financial crisis on constitutional law. გავაკეთებ აქცენტს სწორედ კრიზისზე, რა შედეგები მოაქვს კრიზისს სწორედ ეკონომიკაზე და ფინანსური თვალსაზრისით. Now I want to give you an outline of my presentation. I will start with the European Economic and Monetary Union. I will show you how it developed over time and what the general design is of this EMU. Then I will continue with the responses of the EU to a crisis situation. Then I want to focus on the constitutional implications of the crisis. And I want to finish with what's next for the EU. How could the future of the European Union look like? აი ამ სლაიდზე თქვენ ხედავთ იმ საკითხთა ჩამონათვალს, რაზეც ვისაუბრებ, დავიწყებ სწორედ ევროპის ეკონომიკური და მონეტარული კავშირით, მის ევოლუციით და სტრუქტურული დიზაინით, ვისაუბრებ ასევე იმ რეაგირებაზე ევროზონის კრიზისზე, რასაც ახდენს ევროკავშირი, ასევე იმ აუცილებლობაზე საბიუჯეტო და ფინანსური კონტროლისა, კონსტიტუციურ შედეგებზე, თუ რა შედეგები მოაქვს კონსტიტუციური თვალსაზრისით სწორედ ამ კრიზისს და მერე დავასრულებ ბოლო საკითხი იქნება რა არის მომავალში, რა არის შემდეგი ნაბიჯები, რეფორმები და ასე.
So the European Economic and Monetary Union is a really important part of the European Union, and it came into being in 1999 and was fulfilled with the introduction of the single currency, the euro. ესე იგი ევროპის ეკონომიკური და მონეტარული კავშირი არის ძალიან მნიშვნელოვანი სტრუქტურული ნაწილი ევროკავშირისა, რომელიც შეიქმნა 1999 წელს და რომელმაც ხადია შემოიტანა ერთიანი ვალუტა. So it basically meant that the national states that wanted to enter the monetary union had to give up their national currency in order to adapt the euro, which is now overseen by a single EU institution, the European Central Bank. ესე იგი რას მოიცავდა ეს? მოიცავდა იმას, რომ ევროკავშირის წევრი ქვეყნებს ამ კავშირში შესვლისას უნდა დაერთმოთ თავიანთი ეროვნული ვალუტა და გაერთიანებულიყვნენ ამ მონეტარულ კავშირში და ამის ზედამხედველობას გასწევდა სპეციალურად შექმნილი ორგანო ევროკავშირის ცენტრალური ეროვნული ბანკი. So the EU has now an exclusive power and exclusive competence of the EU in monetary policy for the member states that have the currency, the euro. And at the moment there are 19 member states of the 28 member states members of the monetary union. ესე იგი ეხლა არსებობს 28 წევრი ქვეყნიდან 19 არის გაერთიანებული ამ კავშირში, რომელსაც აქვს ერთიანი ვალუტა ევრო და 10,000 ვთქვათ ზედამხედველობა ხდება და მართვა ხდება ევროკავშირის მიერ. The case of the economic union is slightly different because the member states have retained power over economic policies, although within certain limits. ეკონომიკურ კავშირს რაც შეეხება, აქ განსხვავებულია სიტუაცია. ეროვნულ მთავრობებს გააჩნიათ დარჩათ უფლება აწარმოონ თავიანთი ეკონომიკური პოლიტიკა, თუმცა გარკვეული შეზღუდვები აქაც არის. The member states shall regard their economic policies as a matter of common concern, so if they lay down economic policies, they also have the better interests of the European Union in mind. ხადია ეკონომიკური პოლიტიკის განხორციელებისას ევროკავშირი არის დაინტერესებული, რომ ეს მიმართულება იყოს წარმართული სწორედ, რათა არ იყოს ასე ვთქვათ ხელშემშლელი ფაქტორები, ამიტომ ევროკავშირი არის დაინტერესებული, რომ ერთიანი ეკონომიკური პოლიტიკა იყოს განხორციელებული. The EU system is also characterized by a system of cooperation between the European Union and the member states. So the EU lays down guidelines, and there are also obligations to avoid excessive deficits. ასევე ევროკავშირი აწესებს ერთიან guidelines-ებს, რომლის მიხედვითაც უნდა აწარმოონ ასე ვთქვათ ეკონომიკური პოლიტიკა წევრმა ქვეყნებმა და არ მოხდეს ასე ვთქვათ ეკონომიკური კრიზისი. What is important that you can see that the monetary union was fully integrated with giving the European Union all the powers in the monetary field, but the economic union still remained with the member states, so they still have retained power in economic policy. აი როგორც ხედავთ, აი ამ ორი ასე ვთქვათ კავშირის შედარებისას ჩვენ ხედავთ, რომ მონეტარული კავშირი არის ერთი ორგანიზაცია, რომელიც ასე ვთქვათ მთლიანად მოიცავს ევროკავშირის წევრებს და ახორციელებს ამ მონეტარულ პოლიტიკას, თუმცა ეკონომიკური კავშირი და ეკონომიკური პოლიტიკის წარმართვა ჯერ მაინც თვითონ წევრ ქვეყნების პრეროგატივაა. So now I want to look like how the EU and especially the European Monetary and Economic Union looked before the euro crisis. It was a rather soft system of cooperation with retaining the power with the member states. მოდით ახლა გადავხედოთ თუ რა კანონმდებლობა არსებობდა კრიზისამდე ევროკავშირის, ეს იყო უფრო ასე ვთქვათ რბილი სისტემა თანამშრომლობისა, სწორედ აი ერთიანი ევროკავშირის ორგანოსა და ეროვნული მთავრობების ერთმანეთთან. So what happened is that when the euro crisis and the financial crisis hit the European Union in 2008,
was that many member states accumulated a lot of debt. There was a sovereign debt crisis going on within the European Union, having effect on the whole monetary union and on all the other member states. და როცა ეს კრიზისი დაიწყო 2008 წელს, აღმოჩნდა რომ ბევრი წევრი ქვეყანა, ევროკავშირის წევრი ქვეყანა აღმოჩნდა დეფიციტში და სწორედ ამან ეს აისახა ევროკავშირის წევრი ქვეყნებზე. And what you could see from this crisis was that the economic health of single member states, in particular Greece was affected and was facing bankruptcy, had effect on the whole union. And this interconnection between the two sides of the EMU, I just showed to you at the first slide. პირველ სლაიდს მინდა გაჩვენოთ, პირველ სლაიდზე ჩანს თუ რამდენად დაკავშირებულია ეს ორი, ასე ვთქვათ, კავშირი ერთმანეთთან და როგორ აისახა კრიზისი აი ორივე მიმართულებით. So I believe that the asymmetric design of the European Monetary and Economic Union also showed its shortcomings during the crisis and was also responsible for the forthcoming of the crisis. თვითონ ასე ვთქვათ ამ ორგანოების, ამ კავშირების შექმნა და დიზაინი ასევე იყო ასევე მოხდა ამ კრიზისის გავლენის ქვეშ და ამ კრიზისის შემდგომ გამოიკვეთა ამ დიზაინის თვალსაზრისით თუ სტრუქტურული თვალსაზრისით ეს პრობლემები. So now what is interesting is how did the EMU react to the crisis? They increased control over national policy, in particular in the area of budgetary control mechanisms. და ძალიან საინტერესოა ნახოთ თუ რა რეაგირება მოყვა სწორედ ევროკავშირის ცენტრალური ევროკავშირის ორგანოს მიერ აი ამ კრიზისზე, თუ როგორ რა რეაგირება მოახდინეს. მათმა ეს იყო სწორედ კონტროლის გაზდა საბიუჯეტო კონტროლის მექანიზმების გაზდა და And they also offered financial assistance to member states in need. და მეორე მიმართულება იყო ფინანსური დახმარება სწორედ იმ წევრ ქვეყნებისადმი, რომელსაც ეს სჭირდებოდა. So now I want to talk about the budgetary control mechanisms in EU law. ვისაუბრებ საბიუჯეტო კონტროლზე, რომელსაც თვალწინებს ევროკავშირის კანონმდებლობა. There was a sanction mechanism installed when member states intervened or had problems with EU law and breaking EU law, and the aim was to increase control over national budgetary policies. არსებობდა გარკვეული სანქციები, როცა დაუშვათ წევრი ქვეყნები რაღაც კანონის კრიზისის დროს და ეს იყო სწორედ კონტროლის მექანიზმები, საბიუჯეტო კონტროლის მექანიზმების გაძლიერება. From 2013 onwards, the member states also had to submit budgetary plans to the institutions, in particular to the European Commission, and the Commission could state if they agree with these plans or not. 2013 წლიდან დღემდე არის ესეთი პოლიტიკა, როცა წევრი ქვეყანა, გარკვეული წევრი ქვეყანა წარმოადგენს თავის საბიუჯეტო, ასე ვთქვათ, კანონს ევროკომისიაში დასამტკიცებს. The problem with these reforms was that many legal scholars stated that it was not in conformity with EU law, that it was already empowering the EU on a very big level. და თვითონ ეს ფაქტი მიუთითებს იმაზე, თუ რამხელა ძალაუფლება გააჩნია ცენტრალურ ორგანოს, ევროკავშირის ცენტრალურ ორგანოს, ევროკომისიას, რომელიც ადგენდა თუ რამდენად შესაბამისი იყო წევრი ქვეყნის კანონმდებლობა ევროკავშირის გაიდლაინებთან და ეს თავისთავად იყო იმის მიმანიშნებელი, თუ რამხელა ძალაუფლება ჰქონდა ევროკავშირის, ევროკომისიას ამ შემთხვევაში. And in general, if you want to transfer more national powers on EU level, you need the agreement of all the member states, which never happened. და თუ არის და თუ ევროკავშირის წევრ ქვეყანას ჭირდება თავის კანონმდებლობის შეცვლა, ამ შემთხვევაში ევროკავშირის ყველა წევრ ქვეყანამ უნდა მიცეს თანხმობა, თუ რამდენად რთული მექანიზმია ამის შეცვლა.
So what happened is that the EU institution and the member states escaped the EU law framework and laid down international agreements in the matters of budget debt break rules. ეს წევრი ქვეყნებმა მოაწერეს ხელი საერთაშორისო ხელშეკრულებებს ერთმანეთთან იმისათვის რომ თავი აერიდებინათ აი ამ რთულ მექანიზმს. So the other response to the crisis was providing financial assistance to the member states. მეორე მიმართულება იყო, როგორც უკვე აღნიშნეთ, ფინანსური დახმარება. Greece was facing bankruptcy as also other member states and received money from bilateral aid, the International Monetary Fund, and also European institutions such as the European Financial Stability Mechanism. ხადია საბერძნეთის кейსი იყო ძალიან მნიშვნელოვანი, რომელმაც მიიღო დახმარება როგორც საერთაშორისო ფინანსური ფონდებიდან, IMF-დან, საერთაშორისო მონეტარული ფონდიდან და სხვა ევროპის ფინანსური მექანიზმებიდან. But this financial aid was still not enough to ensure the markets. So by 2010, the European Union was still in a financial crisis. რომ ეს ზომები არ აღმოჩნდა საკმარისი და 2000 წელს ევროკავშირი ჯერ კიდევ რჩებოდა კრიზისში. So in order to ensure the markets, they laid down the European Stability Mechanism, an international organization in Luxembourg that was a permanent rescue mechanism that provided financial aid for member states in financial difficulty. ეს ამიტომ ჩამოყალიბდა ევროპის სტაბილურობის მექანიზმი, სადაც საერთაშორისო ორგანიზაციებიც მონაწილეობდნენ, ანუ შეექმნათ სტაბილური კრიზისთან გამოსვლის მექანიზმები, რომელიც იყო საჭირო იმ ქვეყნებისათვის, ვინც აღმოჩნდა ამ კრიზისში. But there was again the question if this ESM was in conformity with EU law. მაგრამ ასევე დგებოდა ამ შემთხვევაში საკითხი შეესაბამებოდა თუ არა ეს ევროკავშირის კანონმდებლობას. Because in general, member states are not responsible for other member states, so they don't have the obligation to give money to member states in need, what basically is the ESM now. იმიტომ რომ ზოგადად, ასე ვთქვათ, ევროკავშირის წევრი ქვეყნები არ არიან ვალდებულები სხვა წევრი ქვეყნების წინაშე და არ აქვს ვალდებულება პირდაპირ ვთქვათ ფინანსური დახმარების გაწევისა. The European Court of Justice confirmed the conformity with EU law. There is a very interesting judgment, the Primo judgment, if you're interested also in the arguments of the European Court in order to increase powers of the EU institutions. ასევე ესეთი кейსი ევროკავშირის სასამართლოში, რომელიც სწორედ აი ამ საკითხზე არის გადაწყვეტილება, თუ გაინტერესებთ არის ამაზე გადაწყვეტილება, თუ რამდენად კანონიერია აი ძალაუფლების გაზდა ევროკავშირის ცენტრალური ორგანოს მიერ. So now I want to draw a short conclusion how the EU looked like after the crisis. და ეხლა მინდა წარმოვიდგინოთ ის თუ როგორ გამოიყურება, როგორ შეიძლება გამოიყურებოდეს ევროკავშირი კრიზისის შემდგომ. So the two sides I was talking about, the financial assistance and also the increase of budgetary control mechanisms, had effects on the competences of member states. როგორც გითხარით, ეს დახმარება ორი მიმართულებით, ფინანსური დახმარება და საბიუჯეტო კონტროლის მექანიზმების გაზდას ჰქონდა ორი ეფექტი. So in general, the EU has been strengthened on the cost of member states' autonomy. And there were shifts to EU institutions, in particular to the executive, meaning the Commission, the European Central Bank, or also the European Council. სწორედ გაძლიერდა და ანუ ევროკავშირის წევრ ქვეყნებს, რომლებიც აღმოჩნდნენ კრიზისში, მიიღეს დახმარება სხვა წევრი ქვეყნების
ხარჯზე, ასე ვთქვათ, და ამის განხორციელებელი იყო ცენტრალური ორგანოები, ევროკავშირი, ევროკომისია და ევროკავშირის ცენტრალური ბანკი. And more international law was used in order to escape the legal limits of EU law. და ასევე იყო გამოყენებული საერთაშორისო სამართლებრივი მექანიზმები, რათა დამდგარიყო რაღაც არ დამდგარიყო თვითონ ევროკავშირის კანონმდებლობიდან გამომდინარე რაღაც შეუსაბამობები სამართლებრივი. But in general, the symmetry of the economic and monetary union remains. So we still have a monetary union with all the powers of the EU and an economic union with remaining the powers with the member states. მაგრამ ეს სიმეტრია შენარჩუნებულია და შენარჩუნდება სწორედ ერთი მხრივ ეს ეკონომიკური და მონეტარული კავშირი, რომელიც კონცენტრაცია ძალაუფლების ხდება ევროკავშირის დონეზე და მეორე იქნება ეს ეკონომიკური კავშირი, რომელიც ითვალისწინებს ძალაუფლებას თვითონ წევრ ქვეყნებზე. So the crisis also had implication on national constitutional law. When the member states, the national states wanted to enter the European Union, almost all of them had to change their constitution. Ამას ხაზია ქონდა გავლენად ეროვნულ საკონსტიტუციო სამართალზე, როცა ევროკავშირის წევრი ქვეყნები ხდებოდნენ, წევრიანდებოდნენ ევროკავშირში, ყველა ქვეყანას დაჭირდა თავისი კონსტიტუციის შეცვლა. The European integration process was followed by many transfers and limitations of sovereignty. In general, member states shall remain the masters of the treaty, so they shall remain powerful, but when you look at the Euro crisis, you can question if this is still true. აძლიერებდა ევროკავშირის წევრ ქვეყნებს, მაგრამ კრიზისის შემდგომ დავინახეთ თუ რამდენად ასე ვთქვათ მოწყვლადი შეიძლება აღმოჩნდნენ კრიზისის დროს ეს ქვეყნები. Some constitutional courts, in particular the German constitutional courts, usually adopt an EU-friendly jurisdiction. There is also the principle of openness towards EU law. გარკვეულ ქვეყნებში ნარჩუნდება პრომეგოფული, ასე ვთქვათ, მიდგომა ევროკავშირის კანონმდებლობასთან. გერმანიის, მაგალითი გერმანიის საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებები ინარჩუნებს ეს ღიაობას, ღიაობის პრინციპს ევროკავშირის კანონმდებლობასთან დაკავშირებით. But this approach changed during the crisis. Now the German Bundestag shall not transfer its budgetary responsibility upon EU law. So there are certain limits to further integration of the European Union. თუმცა ეს კრიზისის შემდგომ შეიცვალა, ეხლა უკვე გერმანიის ბუნდესტაგი შეცვალა ეს მიდგომა და გარკვეული, ასე ვთქვათ, პერკეტები დაიტოვა თავის ეროვნულ, ასე ვთქვათ, კანონმდებლობაში, რომელიც ართმობს მთლიანად აი საბიუჯეტო კონტროლის მექანიზმებს. These limitations are core principles of national constitutional law, but now I'm referring to German and Austrian constitutional law. ეს ძირითადი, ასე ვთქვათ, შეზღუდვები, რომელიც დაწესდა ევროკავშირის საერთო კანონმდებლობის მიმართ, არის ის ძირითადი საკონსტიტუციო პრინციპები გერმანიის, მაგრამ ახალ თანამედროვე გაგებაში გერმანულ-ავსტრიული კონსტიტუციური ძირითადი უფლებები. And one example for such a limitation is the national budget autonomy. It's an essential competence of a national state and is questionable if you can even refer these powers upon an EU level. და ერთ-ერთი ეს ძირითადი საკონსტიტუციო უფლება არის სწორედ საბიუჯეტო კონტროლის მექანიზმების შენარჩუნება, სწორედ და ამის ვთქვათ, არ დათმობა თუნდაც ევროკავშირის საფუძველი. In order to circumvent these limitations, there were in the Constitution information approval rights laid down in favor of the national parliaments.
და ასევე კონსტიტუციაში იქნა შესაბამისი უფრო გაძლიერებული ნორმები მიღებული, რომ ეს ნორმა ყოფილიყო შენარჩუნებული. Yes, so now I want to look at the future of the European Monetary Union. After the crisis, you can see that there was a process towards more integration, limiting the member states. ახლა რა იქნება მომავალში კრიზისის შემდგომ იყო გარკვეული პერიოდი, როცა ხდებოდა უფრო მეტი ინტეგრაცია და შეზღუდვებით წევრი ქვეყნების თვალსაზრისი. But the crisis showed that the European Union, also the European Economic Union, is a project of constant change. It's not finished. It's faced with many challenges. ნუ აღმოჩნდა ასევე ის, რომ ეკონომიკური მონეტარული კავშირი არის ისეთი ინსტიტუცია, ისეთი ორგანო, რომელიც განიცდის მუდმივ ცვლილებას. And the reform plans of the institution are all asking for more integration to build a full banking, fiscal and economic union. და ასევე დგას საკითხი, ასე ვთქვათ, უფრო სიღრმისეული რეფორმებისა, ფისკალური და ეკონომიკური კუთხით. But of course, further integration is also accompanied by limitations of national sovereignty. მაგრამ ნუ აი ეს უფრო მეტი ინტეგრაცია ცხადია შეიძლება ითხოვდეს, ნუ მოითხოვს უფრო მეტ სუვერენიტეტის დათმობა. So what I'm also doing in my research is what are possible future scenarios for the European Economic and Monetary Union. ჩემს კვლევაში მე ცხადია ამ კითხვას ვსვავ, ეს კითხვა არის ერთ-ერთი ძალიან ცენტრალური თუ რა შესაძლებელი სცენარები შეიძლება განხორციელდეს მომავალში. Should we continue this path of further integration on the cost of the nation states, or should we have unlimited autonomy of the member states? ანუ უნდა გავაგრძელოთ თუ არა მეტი ინტეგრაცია ევროკავშირის ცენტრალურ ორგანოებში თუ უფრო მეტი ავტონომია მივცეთ ეკონომიკური და მონეტარული კუთხით თვითონ წევრ ქვეყნებს. It is a very difficult balancing exercise because on the one side you need effective EU control of the national spending in order to prevent the next sovereign debt crisis. And on the other side, you have core constitutional principles such as the parliament's budgetary autonomy. და აქ ძალიან თუია ბალანსის დაცვა, ერთ მხრივ საჭიროა, რა თქმა უნდა, ევროკავშირის ორგანოების მკაცრი კონტროლი საბიუჯეტო საკითხებში და მეორე მხრივ როგორ დავაბალანსოთ ეს იმ კონსტიტუციურ უფლებებთან, რომელიც გააჩნია თვითონ წევრ ქვეყანას, ავტონომიური უფლებები. So the question remains, how is it possible to reconcile the two conflicting sides? How can we limit national spending without limiting national democracy? როგორ ვთქვათ, მოვახდინოთ ნუ შერიგება ამ ორის თითქოს და ურთიერთგამომრიცხავი საკითხის, რომელიც ეხება კონტროლს და ავტონომიის შენარჩუნებას. And if we are limiting sovereignty too much, we can see what happens, what has now been discussed in the last days according to the Brexit decision. It can be also a possible scenario for the European Union. We don't know what will happen. We are now really faced with many challenges. შევზღუდავთ ამ, ასე ვთქვათ, ეროვნულ წევრ ქვეყნების რაღაც ძირითად ავტონომიურ უფლებებს თუ რა შეიძლება მოხდეს, აი which მოვლენები ბრიტანეთთან დაკავშირებით, Brexit-თან დაკავშირებით, აი მსგავსი, ასე ვთქვათ, შედეგები შეიძლება მივიღოთ. Yes, so what I want to do in my research is to find a middle way between an outright transfer of power on an EU level and unlimited member states' autonomy. და ამიტომ ჩემი კვლევის საგანი არის ის, რომ ვიპოვო რაღაც შუალედური მისაღები, ვთქვათ, ვარიანტი, რომელიც შეარიგებს და რომელიც დააბალანსებს აი ამ ძირითად უფლებებს ევროკავშირის წევრი ქვეყნისა და მათ სუვერენულ უფლებებს და ასევე დააწესებს სწორ კონტროლის მექანიზმებს.
And I want to do that by looking at constitutions of the member states. I will do a comparison between federal systems. მე ამას გავაკეთებ სწორედ შედარებითი ანალიზით წევრი ქვეყნების კონსტიტუციების და მათი ასე ვთქვათ ფედერალურ საკითხებს, ფედერალიზმის საკითხებთან მიმართებაში. Because a federal comparison between national rules and mechanisms that share the function to control state spending may also give ideas for the European Union as how to control member state spending. ეს ფედერალიზმის პრინციპიდან გამომდინარე შეიძლება ვიპოვოთ რაღაც მისაღები ვარიანტი, რომელიც იქნება გამოყენებული ევროკავშირის ვერტიკალში. Yeah, so I'm trying to provide or to offer more ideas for the European Union and also for the European Economic Monetary Union in general, and how the EU can develop in the future without limiting the member states too much. და ამიტომ გამომდინარე მინდა აღმოვაჩინო, შევთავაზოთ ჩემი რჩევები ევროპის მონეტარული კავშირის ისეთი მიმართულებით, რომელიც მიცემს საშუალებას ერთმხრივ განხორციელდეს ეფექტური კონტროლი და არ შეიზღუდოს ეს სუვერენიტეტი და ავტონომიურობა თითო წევრი ქვეყნებისა. Yeah. Thank you, and if you have any questions, you're really welcome to ask them. დიდი მადლობა ყურადღებისათვის, თუ გაქვთ კითხვები, ხო, წარმოგერიდოთ. ჩემი კითხვა ასეთია, რასაც ჩვენ გვაქვს გაუმჭვირვალე ევროკავშირის ინსტიტუტები, რომელსაც განსაკუთრებით ფინანსურ ნაწილში. When we have not transparent EU institutions specifically, and especially from financial standpoint, ცენტრალური ბანკი მაგალითად, the central bank, for example, რომელსაც არ აქვს დემოკრატიული მექანიზმი, which does not have democratic mechanism. და მეორეს მხრივ გვაქვს სახელმწიფოების ინტერესები, რომელსაც აქვს დემოკრატიული მექანიზმი. And on the other hand, we have member states' interests, which have democratic mechanisms. აი ეს ორი როგორ შეიძლება, აი ამ ორის პრობლემაზე ალბათ ვიფიქრია, ხო, როგორ შეიძლება რომ რაღაცნაირად ჩხუბის გარეშე, კონფლიქტის გარეშე ერთმანეთთან ურთიერთობა იქნება. So how we thought about this and how we think, how can we reconcile without any escalation of the fight, how we can reconcile these two institutions. Yeah. If I understood correctly, there are two major problems or challenges of the European Union. First, the democratic deficit of the European Union, and also EU institutions that have too much power, such as the European Central Bank. Yeah, these are the main challenges. I mean, we have a democratic process within the European Union because ეს არის სწორედ ძირითადი პრობლემა, რა თქმა უნდა, ვცდილობთ რომ დემოკრატიული პროცესი იყოს სრულად მასახული ევროკავშირში. Because the people in the member states vote for the European Parliament, so they're represented in the European Parliament. ამიტომ ნუ წევრი ქვეყნები ცხადია აძლევენ ხმას და მიცეს ხმა ევროპარლამენტს. And the member states are represented in the European Council with the representatives. და თვითონ წევრი ქვეყნები წარმოადგენელი არიან ევროსაბჭოში. But of course, the democratic limitation or problem is one of the major challenges because the people of the member states do not feel represented, even though they have the right to vote. რა თქმა უნდა, ეს არის შეება და არის სწორედ ეს პრობლემა, მიუხედავად იმისა, რომ თითქოს და წარმოდგენილები არიან წევრი ქვეყნების ხალხი ამ წარმომადგენლობით ორგანოში, მაგრამ არ გრძნობენ ამ სრულ წარმომადგენლობას. And I think one starting point to solve this issue is that the national politicians should talk more about what is happening in Brussels. They should provide more information. The whole process has to be made more transparent. მეგონი თვითონ წევრი ქვეყნის პოლიტიკოსები, რომლებიც არიან წარმოადგენლები ევროპარლამენტში, უფრო
აქტიურად უნდა ესაუბრონ თავიანთ ვთქვათ მოქალაქეებს და უთხრან იმის თაობას თუ რა ხდება რეალობაში ბრიუსელში. And also the people of the member states, the inhabitants, should have access to all the information that what is happening in the European Parliament, what has been discussed, but there are possibilities to watch discussions, everything online right now. და თვითონ წევრი ქვეყნების მოქალაქეებს უნდა ქონდეთ, რა თქმა უნდა, ხელი უნდა მიუწვდებოდეთ იმ საკითხებზე, იმ პოლიტიკაზე, რაც ხდება ევროპარლამენტში, ანუ ამის საშუალება ტექნიკური არსებობს, ანუ ონლაინში შეუძლიათ უყურონ ევროპარლამენტის ხდომებს. But of course, it is very much the obligation of the national politicians to make it understandable for the people what is really happening. მაგრამ ძირითადად რა თქმა უნდა, თვითონ წევრი ქვეყნების პოლიტიკოსების მოვალეობაა, რომ აუხსნან თავიანთ, ასე ვთქვათ, ამ მომრჩეველს, წევრი ქვეყნის, ასე ვთქვათ, მოქალაქეებს თუ მართლა რა ხდება და რა მიმართულებით ვითარდება ევროკავშირი. And I think one more important point is that this limitation of member states' power has to be addressed, also in the judgments of the European Court of Justice. და ასევე შეზღუდვები ევროკავშირის წევრი ქვეყნებისა უნდა იყოს, ასე ვთქვათ, ასახული იმ გადაწყვეტილებებში, ევროსამართლოს იმ გადაწყვეტილებებში, რომელსაც მიიღებს ხო ევროკავშირი, ევროსამართლო. Would you like to okay. The recent referendum in the UK, so what do you think, what would be the implications on the EU? Do you think this will make EU authorities to think about do you think this will somehow change the existing perception towards this balance between autonomy from one side and control mechanisms? Yeah, I think this is a very good question, and I think we are all thinking about how can we can continue from this on, because as we can see, if one member state is exiting the European Union, it will have an effect on all the others. And თქო, ძალიან საინტერესოა, საინტერესო კითხვა და რა მოხდება შესაბამისად, ერთი რამ ცხადია, რომ ერთი წევრი ქვეყნის დატოვება ევროკავშირისა მოახდენს ეკონომიკურ ზეგავლენას სხვა წევრი ქვეყნებზე და მთლიანად კავშირს. And I think it will have an effect also on EU institutions, because when you look at the reform plans, they're really forcing integration. They are talking about a full banking, fiscal and economic union, meaning a full limitation of powers of member states and autonomy. And I think this exit now of Great Britain will change the language of the reform plans and also will make them more cautious, because what we are experiencing now is that the member states just don't want more integration at this point. They have to take a step back. ეხლა ჩვენ რასაც ვხედავთ არის ის, რომ წევრ ქვეყნებს არ აქვს უფრო ვთქვათ თბილი მიდგომები აქვთ ინტეგრაციასთან, უფრო მეტ ინტეგრაციასთან დაკავშირებით და მანამდე სანამ ეს ბრიტანეთის გამოსვლა მოხდებოდა, იყო ძალიან ესეთი მკაცრი უფრო მეტი ფისკალური კონტროლი და უფრო მეტი ავტონომიური უფლების ჩამოყენება წევრი ქვეყნებიდან და მე მგონი აი ეს ბოლო პრეცედენტი ბრიტანეთის გამოსვლა შეცვლის მთლიანად აი ამ კაც რაღაც ტერმინოლოგიას, რომელსაც ხმარობდნენ ევროკავშირის ვთქვათ მართალი ორგანოების ინტეგრაციის თვალსაზრისით და უფრო მეც დააფრთხილებს ეს მათ. Yeah, but this is a very interesting research field, and I think that many scholars are now like under the obligation, or if they're interested, to find new solutions for
a European Union that is in favor of all the member states and not just like 4 or 5 member states. ეს უფრო მეტად დააფიქრებს ევროკავშირის მაღალჩინოსნებს იმ მიმართულებით თუ როგორ შეიძლება უფრო თანაბრად იყოს ჩართული ყველა წევრი ქვეყანა და არა დაუშვათ ეს არის კავშირი არა მხოლოდ რაღაც ხუთი ძირითადი ევროკავშირის წევრისა, არამედ ყველა მონაწილე წევრი ქვეყნის. Yeah, but I think the real impact, we will see the real impact when Great Britain is really leaving, because now there has only been a referendum which is not legally binding. But if they trigger Article 15 of the treaties, then they're really leaving the EU. So right now there has nothing really happened beside a referendum. ეხლა ასე ვთქვათ, ძირითადი შედეგები ამ ბოლო ასე ვთქვათ მოვლენების არ დამდგარა, ჯერ არის მხოლოდ რეფერენდუმის ასე ვთქვათ შედეგები და როგორ ამოქმედდება ეს 50 მუხლი გამოსვლისა და როცა ეს ყველაფერი ასე ვთქვათ რეალობაში მოხდება, მერე შეუძლებთ რეალურ შედეგების ასე ვთქვათ გაანალიზებას. Yeah, but to conclude, I think the impact will be bigger for Great Britain because they're in a time of completely uncertainty. They don't know what is going to happen. The European Union maybe are facing challenges, but it's still in power. მე მგონი ჩემი აზრით უფრო დიდი შედეგი დადგება თვითონ ბრიტანეთისთვის ვიდრე ევროკავშირისა და ბრიტანეთი ახლა უფრო მეტ გაურკვევლობაშია და არ იცის რა მოხდება მაშინ როცა ევროკავშირის ფაქტიურად ერთი წევრი ქვეყანა მოაქვს თუნდაც დროსთვიsti ძლიერი მაინც ინარჩუნებს ამ ევროკავშირი ამ ამ კარგი კითხვის შემდეგ გვაქვს კიდე კითხვა. მარიამ, თქვენ აღნიშნეთ, რომ მხოლოდ 18 ევროკავშირის მეზობლობიდან მხოლოდ 18 ქვეყანა არის ამ კავშირის წევრი. და მე მაინტერესებს არის თუ არა სხვა დანარჩენი წევრებისათვის ასე ვთქვათ, ვალდებულება და აუცილებელი გახდნენ ამ კავშირის წევრები და დროთა განმავლობაში შეცვალონ თავიანთი ეროვნული ვალუტა, ევროთი, თუ ეს არის ნებაყოფლობით და მათ სულით დამოკიდებული. Yeah, in general, they are under the obligation to, at a certain point, enter the monetary union, but there are certain criteria they have to fulfill in order they can really enter the monetary union. So they have to have certain economic standards. They have to have a certain budget stability in order to be allowed to enter the monetary union. დიახ, არ არის ეს ნებაყოფლობითი, ანუ ყველას გააჩნია ვალდებულება, რომ შეუერთდნენ ევროპის მონეტარულ კავშირს, თუმცა გარკვეული რაღაც კრიტერიუმების დაკმაყოფილების შემდგომ რაღაც გარკვეული სტაბილურობა უნდა ქონდეთ სწორედ ამ მონეტარულ პოლიტიკაში და გარკვეული რაღაც დროის შემდგომ უნდა The two member states made an opt-out, a legal opt-out, and officially stated they do not want to enter the monetary union, which is Great Britain and Denmark. So they officially said they don't want to be part of this integration process. სამართლებრივი პრეცედენტი შეიქმნა, როცა დანეთმა და დანიამ ოფიციალურად განაცხადა უარი მონეტარული კავშირის შეერთების. გონი უკვე უნდა გადავიდეთ შემდეგ მოხსენებელზე, იმიტომ რომ 40 წუთში შესვენებაა. შესაბამისად, მოდით მადლობა გადავუხადოთ მარტინას ამ I would like to invite Ms. Palazzo, please. If I'm not mistaken, we'll be speaking about the Armenian electoral reform. კონსტიტუციური განვითარებები ახალი საარჩევნო სისტემის კონტექსტში. Thank you. So, good morning, everyone.
Thank you, Carlo, for inviting me. It's such a pleasure to be here. Also because you students are really my favorite audience. So what are we going to talk about today is the recent constitutional developments in Armenia. Which affected the electoral law. So I've been told that you have a lot of knowledge on electoral system, so I'm sure you will have questions regarding it. So what happened is that Armenia adopted a new constitution on December, and that the constitution in turn required Armenia to adopt a new electoral law by the 1st June. დეკემბერში სოფიეთში იქნა მიღებული ახალი კონსტიტუცია, რომლის მიხედვითაც ასევე უნდა ყოფილიყო შეცვლილი მიღებული საარჩევნო კოდექსი. პირველი And why is it interesting? Because they apparently adopted the Italian electoral law. So what we are going to do today is to see whether there was really a legal transplant, that is, they really adopted Italian law, or something went wrong. Okay. რაც საინტერესო იყო ამ ეტაპზე იყო ის, რომ მათი განცხადებით მათ ასე ვთქვათ მიიღეს იტალიური მოდელი საკონსტიტუციო რეფორმისა, რომელიც ითვალისწინებდა ასევე შესაბამისად იტალიურ საარჩევნო კანონმდებლობის მოდელის გადაღებას და ამის გარკვევა გვინდა ეხლა ნამდვილად ეს სესია თუ არა. So before doing this, let's see just how the party system in Armenia looks like, because without analyzing the party system, one cannot really understand the electoral law. Ძალიან გავაკეთებთ, მოდით თვითონ ნახოთ როგორ არის განლაგებული, როგორ სისტემა აქვს, პარტიული სისტემა სომხეთში, იმიტომ რომ ამის გარეშე ვერ მოხდება, ვთქვათ, სრულყოფილი ანალიზი. And the basic features are, first, parties are really poorly rooted. That is, they faced systematic opposition in the process of their consolidation by the dominating party. ძირითადი აქ, ძირითადი რასაც გვინდა ხაზი გაუსვათ არის ის, რომ პოლიტიკური პარტიები განიცდიან რაღაც მუდმივ წნეხს და მუდმივ რაღაც ხელშეშლას გაერთიანების თვალსაზრისით სწორედ მართული პარტიისგან. And still, thanks to a mixed system that is partially proportional representation system and single-member district system, they had, those opposition parties, the chance to establish roots. და გამომდინარე იქედან, რომ შერეული სისტემა არსებობს, პროპორციული და მაჟორიტარული, აი ამის გამო მოახერხეს ოპოზიციურმა პარტიებმა რაღაც ვთქვათ, ფესვები გაიმაგრონ თუ რაღაცნაირად მოხდნენ საკანონმდებლო ორგანოში. Think about Ukraine or Kyrgyzstan, those countries where you have just single-member districts, it's really hard for opposition party to get representation in parliament because you either win or lose, and it's usually the parties gaining representation in parliament. აი წარმოიდგინეთ ისეთი ქვეყნები, როგორც უკრაინა, ყირგიზეთი, სადაც მხოლოდ მაჟორიტარული სისტემა არის. ერთმანეთია მაჟორიტარული, კი ბატონო, ამ შემთხვევაში თუ რამდენად რთულია პარტიებმა მიღონ, ასე ვთქვათ, გაიმარჯვონ
არჩევნებში და მოხდენ პარლამენტში. Also, another major feature is that political parties in Armenia have not ideology as, for example, in Western countries like progressive or conservatives. მეორე კიდე განსხვავებელი ასე ვთქვათ, რაც ახლავს ამ პროცესს არის ის, რომ სომხეთის პარტიულ განვითარებაში არ არსებობს ეს მკაცრად, მკვეთრად ჩამოყალიბებული პარტიული იდეოლოგია, რაღაც მემარჯვენე კონსერვატიული იქნება ეს თუ რაღაც ლიბერალური ასე ვთქვათ მემარცხენე, აი ესეთი ძირითადი განსხვავება არ არის გამოკვეთილი იდეოლოგიის თვალსაზრისით. I mean, they have these ideologies, but they tell little about the parties, because what matters most is, for example, the position of parties on foreign affairs, so on how to handle the Nagorno-Karabakh conflict or on relationships with Turkey. კი აქ რა თქმა უნდა გარკვეული იდეოლოგია ის, მაგრამ ეს ძირითადად ეფუძნება იმას, თუ რა პოზიციაზე დგანან ეს პოლიტიკური პარტიები საგარეო კურსის შერჩევისას, რომელიც შეიძლება ეხებოდეს დაუშვათ მთიანი ყარაბახის პრობლემის მოგვარებას, ან დაუშვათ ურთიერთობების დარეგულირებას თურქეთთან და სხვა საკითხები. Plus, parties are led by autocratic leaders, which are either trying to gain position in parliament or other councils, or to preserve their position. და გამომდინარე აქედან თვითონაც პარტიის ლიდერები არიან უფრო ასე ვთქვათ, ავტოკრატიული მმართველობის მომხრეები და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა დამოკიდებულია მათ ასე ვთქვათ ფინანსურ მდგომარეობაზე და საბიუჯეტო ასე ვთქვათ სახლების მიღებაზე. And finally, there are electoral manipulation, and that's a major problem for opposition party, because if you look at last election, you will see only 5 or 6 parties represented in parliament, while there are a lot of extra parliamentary forces, and this is due to electoral fraud too. და თვითონ საარჩევნო სისტემის ასე ვთქვათ, ნაკლოვანებები, რაც იძლევა ძალიან ბევრ საფუძვლად, ბევრ ასე ვთქვათ შესაძლებლობას ქმნის საარჩევნო კანონის დარღვევისა და გაყალბებისა, მაგალითად წინა არჩევნებში მხოლოდ 5 პარტია მოხვდა საკანონმდებლო ორგანოში, როცა ძალიან ბევრი პარტია არსებობდა, სწორედ აი ამ გაყალბების შედეგები იყო ის, რომ მხოლოდ აი 5 პარტია მოხვდა პარლამენტში. But let's take a look at the law. First, the Constitution. You have to look at Article 89. მოდი პირველ რიგში გადავალოთ თვალი თვითონ კანონმდებლობას, პირველ რიგში კონსტიტუციას და კონსტიტუციის 99 მუხლს. Basically, Article 89 tells you that the new electoral law shall be proportional. პირველ რიგში ეს 99 მუხლი ითახის, რომ უნდა იყოს პროპორციული სისტემა საარჩევნო კანონის მიხედვით. But at the same time, we shall be able to guarantee a stable parliamentary majority. და ასევე უნდა იყოს წარმოდგენილი სტაბილური ერთმანდატური სისტემაც უნდა იყოს. Okay, so. Yeah. On the one hand. Okay. But this representation still shall be able to guarantee a stable parliamentary majority, and the Constitution does not tell what this stable parliamentary majority is. და ანუ ამ სისტემამ უნდა უზრუნველყოს სტაბილური საპარლამენტო უმრავლესობა, თუმცა აღარ ხდება ამის განმარტება თუ რა გზით უნდა იყოს მიღწეული ეს სტაბილური უმრავლესობა. And it tells us that if no stable parliamentary majority is achieved,
then a second round must be held. და თუ ეს ვერ მოხერხდა, ანუ თუ ვერ მოხერხდა სტაბილური საპარლამენტო უმრავლესობის ფორმირება, მაშინ უნდა ჩატარდეს მეორე ტური. So let's try to understand how it works. When you go to vote in Armenia, you have a 2-page ballot paper. მოდი წარმოვიდეთ როგორ ხდება ეს ყველაფერი, როცა დავუშვით ხმის მიცემა მიდის სომხეთში თქვენ გაქვთ ორგვერდიანი ბიულეტენი. On the first page, you have to indicate the national party list, which is a closed list. პირველი არის ასე ვთქვათ, დახურული სია, სადაც უნდა მიცეთ ხმა აირჩიოთ ეროვნული პარტია. And on the second page, you have to choose a preference for a party candidate. და მეორე გვერდზე არის, ასე ვთქვათ, თქვენი ასარჩევი კანდიდატი პარტიიდან. So basically, one has to count all the votes that the party obtained within the district, okay? მერე ითვლება ასე ვთქვათ, ხმები, დაუშვათ პარტიების რომელმა პარტიამ მოიპოვა ოლქების მიხედვით. The districts are not relevant per se, so it's not like in Great Britain where you have a single member constituency where you elect candidates. It's just a way to distribute votes that are calculated at the national level. ეს არის ისეთ საშუალება, ასე ვთქვათ, ამ ოლქების მიხედვით ისე განაწილდეს ხმები, რომლისაც საბოლოო დათვლა მოხერხდება ალბათ ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში. ანუ რა ხდება, რო ითვლიან, ანუ ნაციონალური შედეგებისთვის ითვლიან ადგილობრივ დონეზე, ამ შემთხვევაში ოლქების დონეზე, ანუ არ არის ისე მაგალითად როგორც ბრიტანეთშია, ხო? ერთმანეთს იცით ალბათ უკვე ზოგიერთი, არ ვიცი, თუ გასწავლეს აქ, ხო? ანუ მაინც ითვლიან ნაციონალურ დონეზე ამ ყველაფერს და არა ოლქების მიხედვით. ზოგადი ნაციონალური შედეგები ითვლება ოღონდ ოლქების გათვალისწინებით. So let's assume that the Democratic Party gained the 20 seats. Now this number is divided into two, so that 10 seats are given to the national list. And since it's a closed system, it goes from up to down till the 10th position. წარმოვიდგინეთ ესეთი სიტუაცია, როცა ერთმა პარტიამ დაუშვათ მოიპოვა 20 ადგილი პარლამენტში, 10 ადგილი ნაწილდება პარტიული სიის მიხედვით, გამომდინარე იქედან რომ ეს არის დახურული, ასე ვთქვათ, სისტემა პარტიული, აი ამ პარტიამ მიიღო პარტიული ნიშნით 10 ადგილი. ეს იყოფა ორად ეს 20. The other half, the other 10 seats, are to be allocated according to the preferences. So according to who you voted. დანარჩენი 10 ნახევარი ნაწილდება უკვე ვთქვათ პრეფერენციების მიხედვით, გამომდინარე იქიდან თუ ვინ რამდენი ხმა მიიღო. კონკრეტულმა პირებმა, იმიტომ რომ მეორე ნაწილში ხო კონკრეტული პირები აირჩიეთ, შესაბამისად რანჟირებული იქნება და გადანაწილდება თქვენი პრეფერენციების, ანუ აუმჩევლის პრეფერენციების მიხედვით. What is innovative then? Is the second system? და რა არის აქ ინოვაცია და არის თუ არა ეს რაღაც თანმიმდევრული, ხო, შესაბამისი. Because if no party or coalition reach the majority of seats, that is 50% of votes, then a second round must be held. თუ დავუშვათ ან არც კოალიციამ, არც პარტიამ ვერ მიაღწია, ვერ მიიღო 50%-ზე მეტი, მაშინ უნდა ჩატარდეს მეორე რაუნდი. However, and this is a major difference with the Italian system, we also cannot have the second round if there is, parties are able to create a post-electoral coalition that reaches 50% of votes. და რა არის აქ განსხვავება იტალიურ სისტემასთან? იტალიურ სისტემაც ესე არის, როცა
თუ არ არსებობს სტაბილური უმრავლესობა, მაშინ მეორე რაუნდი უნდა ჩატარდეს, მაგრამ ეს სტაბილური უმრავლესობის მიღწევა შესაძლებელია არჩევნების შემდგომ კოალიციის შექმნით. Okay, so I'm the Democratic Party and I... Sorry, she has a question. Please. Question? No, it's just I thought that she had a question. Okay. So I'm the Democratic Party and I got 40%. You are the Conservative Party and you got 10%. We can gather and we can avoid the second round system. თუ დაუშვათ დემოკრატიულმა პარტიამ მიიღო 40% და კონსერვატულმა 10 და გაერთიანდა ეს ორი პარტია კოალიციაში, მაშინ უკვე მეორე რაუნდის ჩატარება შეიძლება ავიღო. Okay. If we cannot avoid in any way the second round system, then only the two parties or coalitions with the highest share of vote can compete in the second round. So it's only the two first ones. და თუ ვერ მოხდა ამ ვთქვათ მეორე რაუნდის თავიდან აცილება, მაშინ აი ბოლო ორი პარტია, რომელმაც ყველაზე მეტი ხმა პირველმა ხო, რომელმაც ყველაზე მეტი ხმა მიიღო, ატარებენ მეორე რაუნდს. Okay. But there are some problems with this system. First, yes. First, it is said to be proportional in essence, but there are major deviations from a proportional system. ნუ რამოდენიმე პრობლემა არსებობს, მაგრამ ორი ძირითადი პრობლემა, პირველი არის ის, რომ თითქოს და განცხადებულია, რომ ეს არის კლასიკური პროპორციული სისტემა, მაგრამ აქ არის ძალიან დიდი განსხვავება, რომელიც ამას ასეთად ვერ აისახება. And the Venice Commission too had a lot of criticism for the system, saying that first, you cannot truly copy the Italian system because they have a different constitutional culture. Second, you are making a very unusual system. Very what? Unusual. Like complicated. და ძალიან დიდი კრიტიკაც მოყვა ამას სწორედ ვენეციის კომისიიდან. პირველი ის იყო, რომ არ შეიძლება ვთქვათ ესე მათ სხვა ქვეყნის სისტემის გადმოტანა. მეორე მხრივ ასეთი სისტემის ესე სისტემას რომელსაც თქვენ გქნით არის ძალიან ვთქვათ უჩვეულო, ხო? An problema is from ვენეციის კომისიის დაწყნის შესაბამისად ორი პრობლემა გამოიკვეთა. პირველი არის ის, რომ არ შეიძლება უწოდოთ მას იტალიური, იმიტომ რომ განსხვავებული თვისებები აქვს და შესაბამისად ვერ იქნება იგივე და მეორე აი როგორც თქვით, ხო? ანუ რაღაც ძალიან უჩვეულო სისტემა საქმე, რომელიც როგორც დავინახავთ, ალბათ ერგება კონკრეტული ძალის ან მოსვლას, ან არ მოსვლას, მაგრამ უფრო მოსვლას. Really Italian, then it becomes very unusual. No. Sorry, my mistake. Since there are too many deviations from a pure proportional system, it becomes really unusual. აი ორი ძირითადი გადახვევა აქვს, ასე ვთქვათ, აი ამ პროპორციული სისტემიდან და სწორედ ეს ორი გადახვევა ვის გამოხდება ეს ძალიან უჩვეულო სისტემა. Second, did you notice that we can form coalition at practically every stage when running to avoid the second system, and in the second system, in the second round, we can still make coalition? და ჩვენ ამიტომი სისტემა ისეთია, რომ კოალიციის შექმნა შესაძლებელია ნებისმიერ ეტაპზე, წინასაარჩევნო ეტაპზეც და ვთქვათ მეორე რაუნდის დროსაც. What is the problem with coalition? This is a question for you. და რა პრობლემა აქ არის შეიძლება წარმოიშვას კოალიციასთან დაკავშირებით, ეს კითხვა მინდა თქვენ დაგისვათ. The problem could be that the forces or parties could make a deal in advance.
So they might have a different ideology, they might have a different, pre-election campaigns, they might have promised something different to their electorate, but in order to just get the votes in the parliament, or get the seats in the parliament, they might have a formed this coalition. Exactly. This is exactly the problem when there's no qualitative restrictions on coalition building. სწორედ ჯანდებით, სწორედ აი ეს არის ძირითადი ასე ვთქვათ პრობლემა, რომელიც არ ქმნის შეზღუდვას, რაღაც ხარისხობრივ შეზღუდვას არაძას. Okay. Plus, okay. Let's take a quick look at the Italian electoral law, just sketched elements. მოდით ახლა ძალიან ასე ვთქვათ მოკლედ გადავავლოთ თვალი იტალიურ საარჩევნო კანონმდებლობას. As we've seen in Armenia, the principal aim is to make a proportional system, so to guarantee a proper representation of parties in parliament. And როგორც ნახეთ, სომხეთში იყო ესეთი თქვათ სურვილი რომ შეიქმნას პროპორციული სისტემის წარმომადგენლობა სრული. And at the same time to foster stability in government. და ასე ამის აქედან გამომდინარე შენარჩუნდეს დამყარდეს სტაბილური მთავრობა. But we really had to do that because Italy had around 64 government in 63 years of republic, and our government on average lasted less than 1 year. და ნუ ჩვენ ამის გაკეთება ნამდვილად გვინდოდა და ნამდვილად საჭირო იყო ამ სტაბილურობის შენარჩუნება, იმიტომ რომ 63 წლის განმავლობაში, როცა იტალია იყო რესპუბლიკა, 64 მთავრობა ჰქონდა, ანუ თითო მთავრობა წელიწადზე ნაკლები იყო ძალაუფლებაში. Okay. Unstable political environment. Yeah, very unstable. And so we really had this need. While there was no such thing in Armenia because we have this leading party called the Republican Party since 1999, if I'm not wrong. და სომხეთში ეს ყველაფერი აქ საპირისპიროდ იყო, ანუ 99 წლიდან ფაქტობრივად ერთი პარტია იყო ხელისუფლებაში, რესპუბლიკური პარტია. So we have slightly different features in our electoral system, but we have too the second round system. კი განსხვავდება ჩვენი გარკვეული მახასიათებლები ჩვენი სისტემისა, მაგრამ ბევრი რამ არის მსგავსი მეორე რაუნდით შორის. Where only the two parties with the highest share of vote can compete. No coalition at all. Coalition whatsoever are forbidden. და აი მეორე ტურში ერთმანეთს შეეჯიბრება პირველ და მეორე ადგილზე გასული პარტიები და არა კოალიციების შეჯიბრება, კოალიციის შექმნა მეორე ეტაპზე შეუძლებელია. But to avoid the second round, a party must have reached 40% share of votes. This is introduced as a requirement of the Constitutional Court ruling declaring unconstitutional the previous electoral law, which had no minimum threshold for the majority bonus system. და იმისათვის რომ არ შედგეს, ავიცილოთ თავიდან მეორე რაუნდი, პარტიამ უნდა მიიღოს 40% ხმებისა, უმრავლესობისა. და ეს გადაწყვეტილება იყო მიღებული მაშინ, როცა საკონსტიტუციო სასამართლო მიიღო შესაბამისი გადაწყვეტილება და როცა არ არსებობდა მანამდე არ არსებობდა ამ ტიპის უმრავლესობის დეფინიცია. შესაბამისი საკონსტიტუციო სასამართლო მიიღო გადაწყვეტილება, სადაც დაადგინა 40%-იანი ვარი. ალბათ 40% იქონდა რეიტინგი პატრიოტთა. So why 40%? But why 40%? That would be interesting. Why 40% people were struggling because one wanted 35, 137, 140%. სხვადასხვა პარტიებს გამომდინარე იქიდან თუ რა რეიტინგი ეგონათ რომ ქონდათ, ზოგი ქონდა 35, ზოგი 37 და remember that since coalitions are forbidden, it's really unlikely for a party to reach 40%. მაგრამ ნუ გამომდინარე იქიდან კოალიციის შექმნა შეუძლებელია
შეიძლება მაშინ ხარდია 40%-ის მიღება, თუმცა არ არის რეალისტურად. But still, the Constitutional Court said you need a minimum threshold because under the previous system, every party with the relative majority could have gained the majority bonus system. That means that even a 20% party could have gained it. ანუ ფაქტობრივად დაადგინდა აქედან გამომდინარე რაც მინიმალური ზღვარი 40%, რომელიც უბრალოდ შესაძლებელი იყო რომ ნებისმიერ პარტიას მე განისაზღვრებოდა შეიძლება 20% მიიღო პარტიას და შესაბამისად ის იქნებოდა უმრავლესობაში და ამას მანძილი ჩამოაყალიბეს 40%-იანი ზღვარი ანუ საკონსტიტუციო სასამართლომ თავისი გადაწყვეტილება. So what do you think are the main differences between the two systems? თქვენი აზრით რა არის ძირითადი განსხვავება აი ამ ორ სისტემას შორის? Italian and Armenian? Yeah, first, like I think that's მოგივათ თავში. Most obvious. I think the main difference is that under the Italian system you can form the coalition whenever you want at every stage almost, while in Armenia there is no such thing. The other way around. The other way around. Yes. Really, Italia-ში ვერ შექმნი coalition. Italian no coalition. This is a major issue right ხო, now. რა თქმა უნდა, ეს არის ძირითადი განსხვავება. This is a major issue, and people say that probably we are going to reform this recently enacted law to include coalitions as well, because Renzi is really alone in this fight for only party second round. Okay. და სწორედ ამაზე მიდის ახლა დისკუსიები იტალიაში, პრემიერ-მინისტრი რენცის ინიციატივაც არის, რომ აი ეს შეიცვალოს, რომ ნებისმიერ არ ჰქონდეთ ეს შესაძლებლობა კოალიციის შექმნა. Another difference, in my opinion, is that it's quite unlikely that in Armenia the second round will actually be held. და მეორე ჩემი აზრით განსხვავება არის ის, რომ რეალობაში ძალიან თქვათ, არარეალურია, რომ სომხეთში მეორე რაუნდი ჩატარდეს. Because you can form coalition, do and undo coalition at so many stages of the electoral process that it's really unlikely that we go at the second round. იმიტომ რომ როგორც აღნიშნეთ, ძალიან ბევრი შესაძლებლობა არსებობს სხვადასხვა ეტაპებზე კოალიციის შექმნისა და ამ ბევრი აქეთ შესაძლებლობა იმისა, რომ ავიდოთ თავიდან მეორე რაუნდში. And even if we go to the second round, you can also in the second round form another coalition. So your victory is likely to depend much more on political bargaining than on votes. და მეორე ეტაპზეც, ანუ მეორე რაუნდში შეიძლება შეიქმნა სხვადასხვა კოალიციები და ამიტომ აი ამ ხერხით უმრავლესობის მიღება უფრო ადვილია, ვიდრე დავუშვათ უფრო მეტი ხნის მოპოვებაზე იმუშავა. Second or even third difference is that the Italian electoral law has been actively guided by the Constitutional Court. So that since we have this decision called Decision Number 1, 2014, we have the direction where to go, because if we don't comply with the decision, the new electoral law will be unconstitutional. და მესამე ძირითადი კიდე განსხვავება არის ის, რომ მთლიანად ეს საარჩევნო პროცესი არის დამოკიდებული და გამომდინარეობს საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებიდან. ამ გადაწყვეტილებამ ვთქვათ ჩამოაყალიბა მიმართულება, რა მიმართულებითაც უნდა განვითარდეს საარჩევნო. ანუ მარტივად რო ვთქვათ, საკონსტიტუციო სასამართლო არის აქტიური სასამართლო და შეუძლია საარჩევნო მიმართულებით შექმნას შესაბამისი მიმართულების ხარდამჭერი განაცხადებები. ანუ აქტიურია მაგრამ. Set a pulse or set a direction in which the electoral process should be. I don't know if you're familiar with the Armenian constitutional law, but the Armenian Constitutional Court
proved a little bit is differential. Yeah, differential toward the executive power. და რაც განსხვავდება სომხეთში სასამართლო არის უფრო ვთქვათ, ნეიტრალური და უფრო დამოკიდებული მთავრობა და აღმასრულებელი. So, what is the problem? The problem is that the electoral law has goals. Is like to say that has to answer a question. You make a question, electoral law answer this question. But the question is not clear. What does Armenia want from this new electoral law? ანუ ფაქტიურად საარჩევნო კანონმდებლობას აქვს თავისი მიზნები, თავისი ამოცანები. აი მაგალითად რო დავამარტივოთ, არსებობს გარკვეული კითხვა და კანონმდებლობამ უნდა უპასუხოს ამ კითხვას და გამომდინარე იქიდან სომხეთში ეს კითხვა არის ბუნდოვანი და არ არის კარგად ჩამოყალიბებული, ცხადია სისტემაც თვითონ და საარჩევნო კანონმდებლობაც არის შესაბამისი. Because first, they just took the very idea of the stable parliamentary majority requirements, but then they changed everything. So probably they wanted to reach this stable parliamentary majority. უბრალოდ აი ეს ძირითადი იდეა, ძირითადი ამ კონცეფციის ძირითადი ასპექტია სტაბილური უმრავლესობის მიღწევისა პარლამენტში, მაგრამ დანარჩენებს ძალიან ბევრი რამ შეიცვალა. შეიძლება მართლა უცხელად უნდოდათ აი ამ სისტემის მიღება, როცა სტაბილური უმრავლესობა ის მიღება იქნებოდა შესაძლებელი, მაგრამ ეს ვერ განხორციელდა. So, if there is no such need for a stable parliamentary majority, it might mean that the political power, the political party, the major political party wants just to further entrench its power, probably. და თუ არავისად ვერ ხდება ამ სტაბილური უმრავლესობის მიღწევა აი ამ გზებით, მაშინ რჩება ერთადერთი ახსნა იმისა, რომ მართლი პარტია ცდილობს ყველანაირად შეინარჩუნოს თავიანთი პოზიციები. Or, on the other hand, they might have wanted to gain more international prestige from a proportional system, which is much appreciated. ან დავუშვათ, შეიძლება მართლ პარტიას ჰქონდა ესეთი მოლოდინი, რომ ამით ამ სისტემის ვთქვათ მიღებით რაღაც საერთო პრესტიჟს მოიპოვებდნენ, აი სწორედ ამ პროპორციონალური სისტემის დანერგვის ხალხს. But whatever the reason be, what is clear is that there's no break with the past, because Armenia is going to continue to be based on coalition, political bargaining, rather than vote. That's the thing. მაგრამ ნუ ფაქტიურად რაც ცხადია ამ ეტაპზე ის არის, რომ სომხეთმა ვერ მოახერხა თავისი ასე წარსულის დაძლევა, გრძელდება აი ამ კოალიციების შექმნის რაღაც სტელობები, რაღაც პოლიტიკური გარიგებები და ასე შემდეგ. Please feel free to make any question you might want. Thank you. ამით დავასრულებ მადლობას მოგვითხრით და მაინტერესებს ზოგადად რას ემსახურება ეს სტაბილური უმრავლესობის სისტემა, რომელიც არის სომხეთში, და კიდევ მაინტერესებს იმ შემთხვევაში, თუ დაინიშნა არჩევნების მეორე ტური. ვთქვათ 20%-იანი ერთი პარტია და 30% მიიღო მეორე პარტია. რა იმართება, ანუ რა ბედი ეწევა დანარჩენ პარტიებს, რომლებსაც რომლებსაც მიიღეთ ნაკრებითები, ისინი საერთოდ ეთიშებიან პარლამენტში შესვლას, თუ რაღაც სხვა მექანიზმი არსებობს? Two questions or one question with two parts. First is what is it really this stable majority? The concept. And the second is when there is a second round and if two parties compete, one has 20%, another has 30% maybe. And what's going to happen with the rest of the competing parties?
Okay, my bad. I want to pass on this because I didn't want to bother you, but ჩემი ბრალია, ალბათ მე უნდა ამეხსნა ეს რაც ნიშნავდა, ალბათ მაგრამ უბრალოდ არ მინდოდა გამერთულებინა, მაგრამ yeah. So the stable parliamentary majority requirement is to be found in the electoral code, not the constitution. აი სწორედ საარჩევნო კოდექსში და კონსტიტუციაში ამის განმარტება არსებობს სტაბილური საპარლამენტო უმრავლესობის ცნების თუ კონცეფცია. And the stable parliamentary majority is a number which is 54% of seats. ფაქტიურად ეს არის რაოდენობა, პროცენტული რაოდენობა იმ ადგილებისა პარლამენტში, რომელიც არის 54. 54. So if I was saying, as I was saying, if you gain the majority that is 50%, then you will get additional seats to reach 54%, which is the stable parliamentary majority. თუ დავუშვათ უმრავლესობა გაქვს 50%-ისა, ეს უმრავლესობად რჩება, მაგრამ სტაბილური უმრავლესობის მისაღწევად დაჭირდება კიდე 4 ხმა, რომელიც საერთო ჯამში შეადგენს 54. Then, if I get the second question correctly, you are asking how we distribute seats to, let's say, defeated parties. Yeah, defeated. ხო, და მეორე ნაწილი თქვენი კითხვისა რა ბედი ეწევა იმ დანარჩენ პარტიებს, რომლებიც მესამე მეოთხე და სხვა ისე გადანაწილდა. So, accordingly to the first round share of votes. პირველი რაუნდის შედეგებიდან გამომდინარე, თუ როგორ განაწილდება პირველ რაუნდში ხმები. Every party is given seats according to the first round share of votes, but the winner party who gets much more seats due to the majority bonus system. ან დანარჩენ პარტიებიც მიიღებენ შესაბამის წარმომადგენლობას პარლამენტში, მაგრამ აბსოლუტურ უმრავლესობა ან უმრავლესობა ექნება სწორედ აი მეორე ტურში გასულ ორ პარტიას. და ხო, ნუ რატო უნდა არსებობდეს საერთოდ რა არსებობის რა რატო აქვს უფლება ამ სისტემის არსებობას? I mean, I like Italicum quite a lot, I must be honest, but that's because Italy really had an issue with stability. პრინციპში ნუ მე ხარდამჭერი ვარ ამ სისტემისა, გამომდინარე იქედან რომ იტალიური მოდელს ნუ ჭირდება სწორედ აი ეს სტაბილური უმრავლესობის მოპოვება და ნუ ამის თქვათ აღიარება დანახვა. As I was saying, governments in Italy lasted less than 1 year on average. როგორც გითხარით, მთავრობა ერთ წელიწადსაც თქვათ ვერ ქარჩავდა და ამიტომ while, to my understanding, there was not such a problem in Armenia, so importing the stable parliamentary majority in Armenia is probably a pretext. ნუ ეს პრობლემა ხარია სომხეთში არ იდგა პირიქით და ამიტომ აი ეს კონცეფციის გადმოღება უფრო ასე ვთქვათ ფორმალური პრეტექსტია, ვიდრე დაუშვათ თვითონ აი ამ concepts and to my view is giving more political leverage to the Republican Party or the major party which is going to be in the future, because if you think a party with, for example, 35-40% needs just one other coalition party to reach the majority and have a high share of vote with just a plurality vote. So to have majority with a plurality. და აქედან გამომდინარე რესპუბლიკურ პარტიას სომხეთის უბრალოდ ეს კონცეფცია ჭირდება იმისათვის რომ დამატებითი პოლიტიკური პაკეტი ქონდეს ხელში, უბრალოდ წარმოიდგინეთ რომ როცა პარტია მიიღებს 40%-მდე ხმებს, უბრალოდ დაჭირდება ერთ პარტიასთან გარიგება
თან მიიღოს ეს აბსოლუტური სტაბილური უმრავლესობა და მე კონდეს დიდი ბერკეტი როგორც აღმასრულებელი საკანონმდებლო ორგანო. Seems like a difficult question. Yeah. So, what do you think? How acceptable do you think it is when one non-democratic or less democratic state copies the legislation of another more democratic state, and do you think there should be any limitation in that respect? ანუ თქვენ როგორც მეორე ნაწილში შეიძლება თუ არა არსებობდეს Yeah, because constrained by who? It's already a lot that the Romanian government requests for assistance from the Venice Commission. They were not obliged to do so. So the Romanian parliament was not obliged to ask for the Venice Commission. The question was, do you think it's right? Do you think it's acceptable? If one country or one state copies, will it work? So basically, the whole concept. What's your stance on that? Well, I think you can do whatever you want. It's just not going to work. Vera უძალავთ ხო ფაქტიურად და თუ იმუშავებს ხო კარგი და თუ არა და ყველაფერი იმაზე თუ იმ ქვეყანას რომელსაც სურს რომ ჭალებში დაემსგავსოს ან აითვისოს და შეითვისოს ის საკანონმდებლო მოდელი ესე ვთქვათ რომელიც შეიძლება რომ შესთავაზოს არის ერთი შესაფერისი მისი ალბათ პოლიტიკური კულტურისთვის და მეორე საერთოდ უნდა თუ არა რომ აამუშავოს ეს ხო? და პრობლემა ალბათ აქ ჩემი აზრით არის ის რომ როდესაც ხდება პრინდირება ამ რეფორმის როგორც იტალიური ელექტორალური რეფორმა საბოლოოდ არ იყო იტალიური ელექტორალური რეფორმა და მოარგეს თავის მიზნებს ხო? Copy a real model, but at the same time it's just using this to conceal their undemocratic. To reach their goals. და თქვენ უცებ მეორე ნაწილში მგონი აყენებით საკითხს შეიძლება თუ არა აიგზალოს ეს Yeah, just your opinion. Yeah, problems with legal trusts are twofold. So people either do not comply with the law, like we were talking yesterday about donations. There was an issue in Georgia with donation because you can get back the donation within 1 year, but we'll never do that in Georgia. So it's just not applicable, this rule. უბრალოდ რამდენად ვთქვათ მაღალია სამართლებრივი კულტურა ამა თუ იმ ქვეყანაში რამდენად ვთქვათ ემორჩილება მოსახლეობა განოს როგორც გუშინ საუბრობთ საქართველოში აი თვითონ ამ დონაციების საჩუქრის ფენომენზე Or on the other side, there are misapplications of the rule, and I will give you one example for this. და ასევე კიდევ მეორე უკიდურესობა თუ არასწორი გამოყენება თუ არასწორი ასე ვთქვათ გამოყენება. So this prominent scholar called David, a French scholar, went to Ethiopia to reform the code of the family code. მაგალითად ექსპერტი რომელიც ეთიოპიაში წავიდა electoral code The family. family სამართლების დახმარების გასაწევად დაუშვათ შეეცვალა საოჯახო სამართლის ნაწილი ან კოდექსი. And the law said that you could get divorce for codes, and a code was a crime committed by one of the spouses.
და ნუ ერთ-ერთი განხორციელების ერთ-ერთი მიზეზი შეიძლება ყოფილიყო მეუღლის ჩადენილი დანაშაულება. So local courts, when applying the law, will grant divorce only because one of the spouses was sick. და ამის არასწორი ინტერპრეტაცია მოხდა, სწორედ გავიგე და სასამართლო განხორციელების შესახებ ყვებულობდა გადაწყვეტილებას მაშინ როცა ერთ-ერთი მხარე, ერთ-ერთი მეუღლე ან ბავშვი იყო ავად. Because they were saying that if you are sick, God is punishing you because you did something much worse than a crime. და ნუ მაშინ და ამას მოყვებოდა ინტერპრეტაცია იმისა, თუ ავად გახდი, ესე იგი ღმერთი გჯის, იმიტომ რომ რაღაცა დანაშაული ჩაიდინე, ან დანაშაულზე უარესი რამ ჩაიდინე. I mean, legal translation, to my knowledge, if they don't take into account the local character, I'm not going to work. და ეს სწორედ კანონის სხვა ქვეყნიდან გადმოგება ან ბრენდირება, ასეთი თუ არ გაითვალისწინებ ადგილობრივ მახასიათებლებს და ადგილობრივ კულტურას, სამართლებს, ამას ეკარგება თავისი აზრი. But as I was saying, that was not a legal translation. Please. მაგრამ ამ შემთხვევაში ბატონ კარლო ეს არ არის ის საკონსტიტუციო გადაღება. გონი მივხვდით ხო რაზეც არის საუბარი. მაინც იმას არნიშნავს რომ საკანონმდებლო რა სულების დაკეთება რო გინდა მაინც ადათებს და წესებს უნდა და კულტურულ რა ქვია მოცემულობებს უნდა მიაქციო ყურადღება. არ თქმა უნდა მიაქციო ყურადღება, მაგრამ ამას თუ აკეთებ, მაშინ ისიც უნდა შეგეძლოს რომ აღასრულო ეს. ისე როგორც საჭიროა და როგორც კანონმდებლს ჰქონდა განსაზღვრული, ხო? ანუ რა ინტერესიც იყო ჩადებული მაშინ, მაგრამ ძირითადად ეგ არ ხდება. ალბათ ზოგიერთ ქვეყანაში. Gonzalo's today's topic is about very topical, respecting in the field of transitional constitutionalism, especially asymmetric in the South American federalism, and especially the case of Argentina. Gonzalo, the floor is yours. You're welcome. Well, first of all, thank you to India State University, and thank you, Carlo, to give me the possibility to stay here, to be here. დიდი მადლობა ილიას უნივერსიტეტს და პირადად ბატონ კარლოს, რომ მომეცა შესაძლებლობა დღეს თქვენს წინაშე წავდგე. Well, as you know, I'm here to talk about Messi and the final of the Cup of America's Cup and how მოგეხსენებათ, ჩემი რა თქმა უნდა ვისაუბრებ ლეონელ მესიზე, კოპა ამერიკის ფინალზე. And why he said that he wants to leave our national football team. და განსაკუთრებით იმ კონტექსტში, როცა მან განაცხადა, რომ უნდა ეროვნული ნაკრების ლიგების დატოვება. No, I'm joking. რა თქმა უნდა, ჰუმორობა. Well, I'm trying to talk about how a big constitutional reform cannot have good results in our nation, in Argentina. ვისაუბრებ იმაზე, თუ აი როგორ შეიძლება მოხდეს ისეთი რამ, როცა დიდი საკონსტიტუციო რეფორმის განხორციელებისას შეიძლება დადგეს რაც თუ ისე კარგი შედეგები, რაც მოხდა არგენტინაში. Even when the reform was designed to try to solve, to fix the constitutional problems that we have in our state. განსაკუთრებით მაშინ, როცა ტარდება ეს რეფორმა იმისათვის, რომ რაღაც აი ნაკლოვანებების გამოსწორება მოხდეს და წინამძღოლში უკულ შედეგი დგება. I will try to show you some geographic, historic, political and economics particularities about our country. ჩემი ქვეყნის განსაკუთრებულ რაღაც მახასიათებლებზე ვისაუბრებ, რომელიც არის გეოგრაფიული, პოლიტიკური, ეკონომიკური და სხვა. First of all, I want to situate you into our country in Argentina. There is a map of Argentina in the world. მინდა აი უბრალოდ რომ წარმოიდგინოთ თქვენი თავი არგენტინის ასე ვთქვათ რუკაზე, აი აქ არის გამოსახული არგენტინის რუკა. Argentina in South America,
სამხრეთ ამერიკა, the political units, არის პოლიტიკური რაღაც ვთქვათ, გაერთიანება and our physical map. და აი ეს არის უკვე ფიზიკური რუკა. As you can see, we have big mountains. და ასევე მაღალ მთიანი რეგიონიც არის ამოწეულად კარგი. So, starting, the fathers of Argentina Constitution were inspired by the United States Constitution. ჩვენი საკონსტიტუციო ასე ვთქვათ, რეფორმის მამები, მათი შთაგონების საგანი იყო შეერთებული შტატების კონსტიტუცია. That's the reason why the structure, the principles and the rules of our supreme law show the influence of North American system in our country system. და აქედან გამომდინარე თქვენ შეგიძლიათ დაინახოთ ის გავლენა, რომელიც იყო ჩვენს ფედერალურ მოწყობაზე, ჩვენს საერთოდ ვთქვათ სამართლებრივ მოწყობაზე და თვითონ სამართლის სისტემაზე, რომელიც გადმოღებული იქნა ჩრდილოეთ ამერიკის. Here you have Juan Bautista Alberti. He's one of the fathers of our constitution. He was inspired into the US Constitution and he tried to adequate our national customs to the United States Constitution. სურათზე ხედავთ ხუან ბატისტა ალბერტის, რომელიც იყო რომლის შთაგონების საგანი იყო შეერთებული შტატების კონსტიტუცია და იგი ეცადა რომ გადმოეყო ეს მოდელი და შეესადაგებინა სწორედ იმ ტრადიციებზე, რომელიც ჩვენ ქვეყანას გააჩნია. Well, this is a picture of our oath to support the Constitution in 1853. აი ეს არის სურათი 1853 წლის, რომელიც ასახავს ფიცის დადებას კონსტიტუციაზე. Argentina became independent of Spain only on July 9, 1816. და მხოლოდ 9 ივლისს 1816 წელს არგენტინამ მოიპოვა დამოუკიდებლობა ესპანეთისგან. During the independence debates, it was a stressed division between two kinds of people, some who wants to a federal system and some who wants a unitary system. და სწორედ აი ამ დამოუკიდებლობის მოპოვების დროს წარიმართა დებატები ორ ბანაკს შორის, ერთი იყო ის ხალხი, რომელსაც უნდოდა ფედერალური მოწყობა ქვეყნის და მეორე ბანაკს უნდოდა უნიტარული ქვეყანა. This division was a result about the answer to the never-ending story between the division of porteños, the people from Buenos Aires, and the people of inside the country. და ეს დებატები გაგრძელდა და თქვათ, ხაც მიმდინარეობს ორ ჯგუფს შორის, პორტენიოს და ის, რომლებიც წარმოადგენდნენ ბუენოს აირესს და დანარჩენი, თქვათ, რეგიონების წარმომადგენლებს შორის. The reasons of the fight was the control of the inside income money, from the customs income money. და სწორედ აი ამ დებატების საგანი იყო კონტროლი და რამდენად შეიძლებოდა აი ამ ტრადიციული ნორმების შესაბამისობაში მოყვანა იმ ფედერალიზმთან, რომლის მიღებაც მიმდინარეობდა. The fight between federal and unitary people was bloody, and as a result, Argentina had a high number of different constitutions with short life. და შედეგად აი ამ ვთქვათ აეკროფის ამ ორ ბანაკს შორის იყო ის, რომ რამოდენიმე კონსტიტუცია იქნა მიღებული, რომელიც დიდხანს ვერ გასტანა. It was constantly changing to unitary to federal system and vice versa. და მუდმივად იცვლებოდა ეს ფედერალური სისტემიდან უნიტარულზე და პირიქით. Provincial governments were very strong under the leaderships of caudillos, a kind of chief leader that each province used to have. და სწორედ ერთ-ერთი ბანაკი გაძლიერდა კაუდილიოების მეთაურობით, რომლებიც იყვნენ ფაქტურად რეგიონალური, ვთქვათ, ძლიერი ლიდერები. One of the strongest leaders in that age was the Buenos Aires governor, Juan Manuel de Rosas.
და ხუან მანუელ დე როსასი იყო ერთ-ერთი გუბერნატორი, ერთ-ერთი რეგიონის მმართველი და რეგიონის ამ შემთხვევაში ეს რეგიონი იყო ბუენოს-აირესი, დედაქალაქი. The constant powers Rice had and the fear of the other governors was the reason to the final federal word. და აფაქტობთ აი ამ ვთქვათ გუბერნატორების აეკრობა ერთმანეთში და მათი ასე ვთქვათ კონკურენციამ და შიშმა ერთმანეთისა მიიყვანა იქამდე რომ საბოლოოდ ჩამოყალიბდნენ ფედერალურ სისტემაზე. In 1853, the Constitutional Convention passed the Constitution, but even when Buenos Aires was under the control of other provinces, it did not send their delegates, so finally that this province separated itself from the rest of the country. და ეს საკონსტიტუციო კონვენცია შეკრება, რომელიც შედგა 1853 წელს, მიიღო კონსტიტუცია, თუმცა ბუენოს-აირეს არ გაუგზავნია როგორც რეგიონს თავისი დელეგატები და ამით ფაქტურად გამოეყო ბუენოს-აირესი როგორც ცალკე ერთეული. The beginning of a civil war trying to annex Buenos Aires to the country finished in 1859 with Cepeda's battle, which brought to an end the Argentinian territory configuration. და 1859 წელს დასრულდა სამოქალაქო ომი, როცა ბუენოს-აირესი ასევე იქნა მიერთებული ცენტრალურ მთავრობას. Since 1853, 1860 to 1994, the Argentinian federal structure was simple because Argentina has only two different parts. ფაქტობრივად 1853 წლიდან 1994 წლამდე და კიდე იყო შუალედური თარიღი, როცა არგენტინის ტერიტორიული მოწყობა იყო, ფედერალური მოწყობა იყო საკმაოდ მარტივი, ასე ვთქვათ, სტრუქტურიანი, ორსაფეხურიანი. In one hand, the federal state with the president at the head, and in the other hand, the governors with the provinces that we have now 23 provinces. ერთ მხრივ იყო ფედერალური მთავრობა პრეზიდენტის მეთაურობით, მეორე მხრივ იყვნენ ეს გუბერნატორები 23 გუბერნატორი. It is necessary to highlight that the provinces were and are autonomous from the federal state. და ასევე ხაზი უნდა გაუსვათ იმას, რომ ეს პროვინციები იყო საკმაოდ დიდი ავტონომიით სარგებლობდნენ ფედერალური ვერტიკალისგან. According to the Article 5 of our Constitution, the reason to the provinces to be autonomous are three. და მეხუთე მუხლის თანახმად სამი მიზეზი არსებობს იმისა, თუ რატომ მიანიჭეს ესეთი ავტონომია პროვინციებს. To have their own judiciary system. პირველი გამოიხატებოდა იმაში, რომ მათ ჰქონდა თავიანთი სასამართლო ხელისუფლება. To maintain the municipal respect. რათა ეს მუნიციპალური მოწყობა იყოს უზრუნველყოფილი. And to sustain the primary education. და ასევე ანუ სასამართლო ხელისუფლება, ადგილობრივი თვითმმართველობა მუნიციპალიტეტების სახით და განათლების სისტემა. But everything changed in 1994 after the Olivos Agreement. მაგრამ ყველაფერი შეიცვალა 1994 წლის მერე, როცა შედგა ეს ეგრეთ წოდებული ოლივოს შეთანხმება. The Olivos Agreement was a pact between the president Carlos Saúl Menem and the ex-president Raúl Ricardo Alfonsín. ესე იგი ეს იყო შეთანხმება ორ პრეზიდენტს შორის, მაშინ კარლოს მენემის და მისი წინამორბედის Alfonsinis და მენემის შორის შეთანხმება. There were our two first presidents after the return of the democracy. ეს იყო ორი პრეზიდენტი, როცა ჩვენ დავიბრუნეთ დემოკრატია. In the federal system, this Olivos Agreement goes to reform our constitution. სწორედ აი ოლივოს შეთანხმება ითვალისწინებს საკონსტიტუციო რეფორმას.
the constitutional reforms wants to reform the federal system. და საკონსტიტუციო რეფორმა ასევე მოიცავდა ფედერალური სისტემის რეფორმირება. And the new division of territorial powers were into two kind of things, subjective levels and objective levels. ორ დონეზე მოხდა ამ ვთქვათ რეფორმირება, ობიექტურ და სუბიექტურ დონეზე. Now we have 4 subjective levels. ეხლა გვაქვს უკვე 4 სუბიექტური დონე. The federal level in the head of the system, then the province level, then the a sui generis level, that is the Buenos Aires, the city of Buenos Aires, that has a particular autonomy because it is not a province, but it is not a municipality, and by the end, the municipalities. ესე იგი არის ფედერალური დონე, რეგიონის დონე, პროვინციის დონე, მერე განსაკუთრებულია sui generis, რასაც ეწოდება, არის სპეციალური სტატუსი, რომელიც გააჩნია Buenos Aires და მერე ასე ქვედა დონე მუნიციპალიტეტები. The last level, which are named adjective level, is the region level. და ბოლო დონე არის ეს მუნიციპალიტეტის რეგიონალური დონე, რომელსაც adjective, it's not objective. According to the article 124, this level permits to distinct several provinces to join into an economic and social level, but not political. და 124 მუხლის კონსტიტუციის 124 მუხლის თანახმად, სწორედ ეს და ყველაზე დაბალი დონის რეგიონებს შეუძლიათ შექმნან რამოდენიმე, ასე ვთქვათ, აი ამ ერთეულს შექმნან კავშირი, ეკონომიკური კავშირი, მაგრამ არა პოლიტიკური რაღაც გაერთიანება. The 1994 Constitution had also the aim to change our presidential system, because in Argentina we have a hyper-presidential system. 1994 წლის საკონსტიტუციო რეფორმა ასევე მოიცავდა საპრეზიდენტო ინსტიტუტის რეფორმირებას, მანამდე ჩვენ გქონდათ ჰიპერ, ასე ვთქვათ, ძლიერი საპრეზიდენტო ვერტიკალი. For example, we introduced the figure of chief of cabinet, that is a kind of chief of the administration. ჩვენ ამ რეფორმით შევქმნით კაბინეტის უფროსი, ანუ კაბინეტის ასე ვთქვათ ხელმძღვანელი, რომელიც არის გარკვეულწილად მთავრობის ადმინისტრაციის უფროსი. So after this introduction, I will try to introduce you into the latent problems in Argentinian's federal system. და აი მე მინდა ამის შემდგომ, ამ შესავალ ნაწილის შემდგომ წარმოგიდგინოთ ის ფარული პრობლემები, რომელიც თან ახლავს არგენტინის ფედერალურ სისტემას. The first is the regional asymmetries. პირველი არის ეს რეგიონალური ასიმეტრიები. If we have a look at the map of Argentina, it is possible to identify a long and a wide country. თვითონ ლუკასო დავხედოთ, ვხედავთ, რომ შეგვიძლია ასე ვთქვათ, განვიხილოთ არგენტინა როგორც ვერტიკალურად, ასევე ჰორიზონტალურად. Across it, Argentina has 23 provinces and the autonomous city of Buenos Aires. ესე იგი 23 პროვინცია, როგორც უკვე ვთქვით, და სპეციალური სტატუსის მქონე დედაქალაქი Buenos Aires. There you can see 5 different regions. The regions of the big north, there. ხუთი ძირითადი რეგიონი შეიძლება ნახოთ აი ამ რუკაზე, ხუთი დიდი სამხრეთის რეგიონი ერთიანებული რომელსაც აჩვენებს. The center region, the Cuyos region, Patagonic region, Buenos Aires region. That Buenos Aires is it's a province, but it's a region itself. დასავლეთში ხედავთ კაიო რეგიონს, ცენტრალურ რეგიონს, აღმოსავლეთით ნაცისტრად თუ ღვიძლად არის მონიშნული თვითონ სპეციალური სტატუსის მქონე ბუენოს აირესი, მაგრამ ტერიტორიულად ასე ვთქვათ რეგიონის დონეა და პატაგონიის რეგიონი სამხრეთში.
This regional division shows the asymmetries that Argentina has because of the different economics and social development. და ეს ასიმეტრია გამოიხატება სხვადასხვა ეკონომიკური ან გეოგრაფიული განსხვავებების გამო. Also, the asymmetries is because of the distance with Buenos Aires city. Buenos Aires city is right there. და ეს ასევე დაკავშირებულია დისტანციასთან, ვთქვათ, დედაქალაქსა და სხვადასხვა რეგიონებს შორის. The provinces situated in the north of the country have the highest poverty rates and they are so isolated from the rest of Argentina. ჩრდილოეთში ეს ხუთი დიდი ჩრდილოეთის პროვინციები არის ყველაზე, ვთქვათ, ყველაზე ღარიბ რეგიონები, თუ შეიძლება ასე ვთქვათ, გამომდინარე თავიანთი დისტანციიდან დედაქალაქი. This distance is not only in geographic sense but also in a political meaning. არა მხოლოდ გეოგრაფიული, ასე ვთქვათ, გამოხატულება აქვს ამას, არამედ ასე ვთქვათ, სიმბოლურიც და ეკონომიკურიც. There is not a big population and therefore they do not provide many votes to the federal level. და გამომდინარე იქედან რომ არ არის მჭიდროდ დასახლებული ნაკლები ამომრჩეველი ცხოვრობს, ასე ვთქვათ, და ამიტომ ინტერესს ნაკლებად წარმოადგენს დედაქალაქისთვის. So they are discriminated provinces in the country. გამომდინარე იქედან არის გარკვეულწილად დისკრიმინირებული პროვინციები. The provinces of the south have many natural resources like petrol or gas, but has not a big population either. And the relative and absolute distances with Buenos Aires are one more time a reason to discriminate them. სამხრეთის პროვინცია პატაგონიის ძალიან მდიდარია თავის ბუნებრივი რესურსებით, გაზით და ნავთობით, მაგრამ არ არის ასევე მჭიდროდ დასახლებული და ასევე ძალიან დიდი დისტანციაა, რომელიც ასევე დისკრიმინაციული ხდება, დისკრიმინაციას იწვევს ამ რეგიონსა და დედაქალაქს შორის. In the center of Argentina, since Mendoza, right there, to Buenos Aires, you can find the highest level of population and social and economic development. და დასავლეთ არგენტინა არის ყველაზე მჭიდროდ დასახლებული და სადაც განვითარებული მეწარმეობა და განვითარებულია ეკონომიკურად. In this part of the map, you can find the 75% of all the population. და სწორედ აი ამ რეგიონში, აი ამ რუკაზე, აი ამ მწვანე ფონიშნულ ადგილას 75% ცხოვრობს მთლიანად მოსახლეობისა არგენტინაში. Those provinces contribute votes and GDP to the country, and the principal policies have destination in this map site. და MშՊ-ს ძირითადი კონტრიბუტორია ეს რეგიონი და აქედან გამომდინარე ყველაზე ვთქვათ, ახლოს მჭიდროდ დაკავშირებულია დედაქალაქი. Those regional asymmetries have been producing several development problems inside the country because we can divide the provinces between rich and poor provinces. და ამან გამოიწვია, ამ ასიმეტრიებმა გამოიწვია ძალიან ბევრი პრობლემა, გამომდინარე იქედან რომ ჩვენ ვერ ვაღიარებთ აი ამ ასე ვთქვათ განსხვავებებს და ვერ დავყოფთ ფორმალურად ვერ მოხდება დაყოფა პროვინციების მდიდარ პროვინციებად და The other asymmetries are the political asymmetries. შემდეგი ასიმეტრია, რომელიც შეიძლება დავასახელოთ, არის პოლიტიკური ασymmetrία. As a result of the hyper-presidential system, the political asymmetries appear as the principal problem of the federal system, because if Argentina is able to fix them, another asymmetries can disappear. და სწორედ ეს იყო ცენტრალური ასიმეტრია აი ჰიპერ საპრეზიდენტო რესპუბლიკისთვის, რომელიც წარმოადგენდა დიდ პრობლემას და აი ამ ასიმეტრიის, ასე ვთქვათ, მოგვარებისას სხვა დანარჩენი პრობლემებიც გვარდებოდა. The country has always had a particular of their intentions to make a bipartisan system. The reason is historical, because it's the answer of the Civil War, unitary against federals, and the different takes into the political party system. ყოველთვის არსებობდა არგენტინაში
სურვილი რომ ყოფილიყო ორპარტიული სისტემა, ამის მიზეზი არის ის, ისტორიული მიზეზებია, სწორედ ეს უკავშირდება წარსულს, როცა მიმდინარეობდა დებატები ფედერალურ და უნიტარულ სახელმწიფოებრივ მოწყობაზე. During last years of the 20th century, the fight for the power were among the Peronists and radicals. Here you can see. და მე-20 საუკუნის ბოლო წლებში იყო ორ ბანაკს შორის დაპირისპირება პერონისტებსა და რადიკალებს შორის. With the first years of the 21st century, that battle showed a new design, the mutation of the Peronist party into a populist aspect under the leadership of both Nestor and Christina Kirchner. და მე-21 საუკუნეში პირველ წლებში მოხდა რაღაც პერონისტების გარკვეული გარდაქმნა, მუტაცია თუ შეიძლება დაერქვას და ამას მოყვა ცოლქმარი კირჩნერების საპრეზიდენტო წლები. The binding of different opposite parties trying to change the government under a coalition with Mauricio Macri at their head. He is now our president. და ამას მოყვა საკმაოდ ისეთი ოპოზიცია მაურისიო მაკრის ხელმძღვანელობით, რომელმაც გააერთიანა ოპოზიციური პარტიები და საბოლოო ჯამში გახდა პრეზიდენტი და ეხლა პრეზიდენტი. We can see two particular aspects in these political asymmetries. First of all, if you are the president and the governor is not with the color of the president, you are outside of the politics. ესე იგი, აქ განსხვავებები უნდა ნახოთ აი ამ ასიმეტრიის, რამდენად მნიშვნელოვანია. ესე იგი, გუბერნიის ხელმძღვანელი გუბერნატორი არ არის პოლიტიკური ფიგურა და არ წარმოადგენს ასე ვთქვათ საპრეზიდენტო გუნდს. თუ არ არის საპრეზიდენტო პოლიტიკური გუნდის წევრი, მას შემთხვევაში არ არის პოლიტიკური თამაშმოწმე. This necessary friendship between president and governors brought as a result that many provincial leaders changed its own party to the president party, generating mutations inside the opposition with several politicians like Ists, Kirchnerists, Macrists, etc. და ამას სწორედ მოიტანა ის, რომ ბევრმა პროვინციის ლიდერმა გადაწყვიტა, რომ დაუახლოვდეს თუ შეიცვალოს თავისი პოლიტიკური ორიენტაცია და დაუკავშიროს თავის საქმიანობა პრეზიდენტს და პრეზიდენტის პარტიას და ამან გამოიწვია ეს დაბოლოება, რომელიც უკავშირდება ამა თუ იმ პრეზიდენტის სახელს, კირჩნერისტები, მაკრისტები და ასე შემდეგ. Also, another phenomenon emerged because municipalities' mayors in opposition to provinces try to jam the problem in case that its own provinces are against the president and trying to obtain a direct line with the president to solve their local problems. გარკვეულწილად ასევე ხდება თვითონ ამ ადგილობრივი ვერტიკალში რაღაც გადანაწილება, რომელიც შეიძლება გამოიხატებოდეს შემდეგში, როცა მერი გარკვეული პროვინციის გადაახტება, ასე ვთქვათ, გუბერნატორს და პირდაპირ დაამყარებს კომუნიკაციას პრეზიდენტთან, ამავდროულად შეიძლება გაერთიანოს ოპოზიციური პარტიები და გახდეს საპრეზიდენტო, ასე ვთქვათ, ლოიალური ფიგურა. So mayors are jumping into the level system. თვითონ მერები ანუ ახტებიან იმ ვერტიკალს, შეიძლება ასე ითქვას. The third asymmetry is the fiscal asymmetry. კიდევ ერთი მიმართულება, თქვათ არა თანაბარი, ასიმეტრიული არის ფისკალური. In order to try to promote an equal development of each province, the Conventional Constitution of 1994 designed a federal tax revenue sharing law which set up the fiscal relations between the province and federal governors. საკონსტიტუციო შეკრებაზე 1994 წელს დაიშვა ეს საკითხი ფისკალური ასიმეტრიის, ანუ ახალი გადასახადის შემოღება, რომელიც ითვალისწინებდა დაკავშირებას პროვინციის და ფედერალური მთავრობის აი ამ გადასახადის შემოღებით. What was the tax?
The tax is tax revenue sharing law, federal tax revenue sharing law, eco-participation. Okay. ეს იყო, ადგილობრივი გადასახადია. That frame needed a general agreement from the Senate, the governors of the provinces, the president, and the governor of the autonomous city of Buenos Aires. And it's so complicated to do this agreement. და აქედან გამომდინარე ჭირდებოდა რამოდენიმე მხრიდან შეთანხმება იყო ფედერალური მთავრობიდან, სენატიდან, პრეზიდენტიდან, ბუენოს აირესის თანხმობა და თვითონ პროვინციის თანხმობა აი ამის განხორციელებისათვის. That frame had the particularity to show some procedural rules, like that agreements need to be passed no longer than December 1996. But at these days, we have no co-participation law. ასევე ეს შეთანხმება ითვალისწინებდა გარკვეულ ვადებს, რომ არაუგვიანეს 96 წლისა უნდა დადებულიყო ეს ხელშეკრულება, მაგრამ ეს ვერ მოხერხდა და ეს გადასახადი, თანაბარი გადასახადი ბიუჯეტში თუ არ ხდება იმას გულისხმობს, ჯერ კიდევ არ არის მიღებული. The problem of not having this law is that the federal level has more possibilities to lead up the income tax money and the way to share it with provinces which have a good relations with. და აქედან გამომდინარე ისევ ცენტრალურ ხელისუფლებას, ფედერალურ ხელისუფლებას რჩება ყველა ბერკეტი საშემოსავლო გადასახადების განკარგვისა და იმ პროვინციების მიცემისა, ვისთანაც კარგი ურთიერთობა აქვს. ანუ ვინც უფრო ლოიალურია ფედერალურ მთავრობასთან, ისინი უფრო მეტ ფულს იღებენ. As you can see in this graphic, there are all the provinces of Argentina. აი ამ გრაფაზე ჩანს ჩამოთვლილი ყველა პროვინცია არგენტინის. So you can see the last provinces are the provinces in the north and in the south. და როგორც ხედავთ, აი ბოლო პროვინციები არის რამოდენიმე პროვინცია, რომელიც არის ჩრდილოეთში, უკიდურესად თქვა ჩრდილოეთში და უკიდურეს სამხრეთში. And the first, Buenos Aires, Santa Fe, Córdoba, are provinces in the center of the map. და პირველ ადგილზე არის სწორედ ბუენოს აირესი, სანტა ფე, კორდობა, ის პროვინციები, რომელიც ცენტრშია განლაგებული. So you can see that is an unequal distribution, and our country is discriminating the provinces that are situated so far from Buenos Aires. აი როგორც ხედავთ, არათანაბარი განათლება სწორედ პროვინციებს შორის და ის დისკრიმინაციის გამოხატულება, რომელიც არსებობს ჩრდილოეთსა და სამხრეთში. Even the last asymmetry are the legal asymmetry. და ბოლო ასიმეტრია არის გამოხატული სწორედ სამართლებრივ სფეროში, სამართლებრივი ასიმეტრიები. Even when the Constitution has a global design of the federal system and at first glance it gives answers to the most of the relations cases, the reality shows the necessity of an activist Supreme Court which should try to fix the asymmetry problems. Because და პირველი შეხედვით აი ეს ფედერალური სისტემა არეგულირებს აი ამ თქვა სამართლებრივ საკითხებს, მაგრამ რეალობაში ესე არ არის და უზენაეს სასამართლოს უფრო მეტი როლი უნდა კონდეს აი სწორედ აი ამ სამართლებრივ საკითხების და სამართლებრივი ასიმეტრიების მოგვარებაში. So the Argentinian Supreme Court can fix the problem using this kind of principles. და სწორედ უზენაეს სასამართლოს არგენტინის შეუძლია ეს ასიმეტრიების მოგვარება, ასე ვთქვათ, აი ამ სისტემის გამოყენებითვე. First of all, subordination, which expresses the federal supremacy. It is not a principle which means that the provinces are under the federal government, but the federal law is over the provincial law. პირველ რიგში სუბორდინაციის სამართლებრივი პრობლემა უნდა მოგვარდეს, რომელიც განაცხადებს და რომელიც შექმნის პრეცედენტს იმისა, რომ პროვინციები პირდაპირ დაქვემდებარებაში არ იქნებიან ფედერალური მთავრობის
მაგრამ მათი ფედერალური კანონმდებლობას ექნება უპირატესი, ასე ვთქვათ, მნიშვნელობა ადგილობრივ კანონმდებლობასთან დაკავშირებით. Second, the participation, which consists of the collaboration between the different subjective levels in order to build law, policies, etc. მეორე პრინციპი არის მონაწილეობის, ან თანამონაწილეობის, რომელიც სწორედ აი ამ სუბიექტურ დონეზე მოახერხებს რეგულირებას სხვადასხვა თვითმმართველი ერთეულების. Third, the coordination between all the subjective level, which means the respect and contribution to the competences distribution. და კოორდინაცია, რომელიც ითვალისწინებს სწორედ თანაბარ მონაწილეობას, ან ცენტრალური მთავრობისა და ფედერალური მთავრობის მოწყობაში. The federal system in Argentina was constructed under federal consultation, but not under federal loyalty, which involves a no-right constitutional principle that models the relations between the different orders and puts a self-stop button when one of the state parts wants to go more beyond it can do. აი ფედერალური ლოიალობის პრინციპის არ გამოყენება აქ არის, ანუ ფედერალური what is the versus of federal loyalty? Not the federal loyalty, but the federal consultation. Federally კონსულტაციები, ანუ ყველას თანაბარი მონაწილეობა და არაფედერალური ლოიალობის პრინციპი, როცა გარკვეული რეგიონი ლოიალობას გამოხატავს და აქედან გამომდინარე მიიღებს რაღაც უკეთეს პირობებს. So finally, we can see the challenge of Argentinian's federal system. და ბოლოს შეგვიძლია ვნახოთ ის გამოწვევები, რომელიც გააჩნია არგენტინის ფედერალურ სისტემას. To change the federal system is one of the needed to change the federal system is the reduction of political and regional asymmetries. ცვლილება უნდა იყოს მიმართული სწორედ შემცირებაზე პოლიტიკური და რეგიონალური ასიმეტრიის. That goes around a change of mind into the political leadership's understanding peculiarities of each provinces, of each part of the puzzle, and set aside the color of the party, highlighting the good faith in relations and the necessities of each province. ეს უნდა იყოს მიმართული ისეთნაირად, რომ შეცვალოს თვითონ ფედერალური მთავრობის ან ფედერალური ლიდერის მიდგომა პროვინციებისადმი და იყოს თანაბარი განაწილება სამართლიანი და არა დაუშვათ დამოკიდებული რაღაც ლოიალობაზე. A change of mind presupposes a change into the executive federal system, trying to erect a collaborative federal system with a change of political behaviors. და ეს გამოიწვევს ასევე ცვლილებას როგორც ფედერალურ სისტემაში, ასევე ადგილობრივ სისტემაში, რომელიც იქნება დაფუძნებული რაღაც სამართლიან გადანაწილებაზე. The second challenge is the intergovernmental relationships. The relation between different government levels implies trying to improve vertical level without hyper-presidential customs with new kind of relations and horizontal level putting over the table the neighborhood and the principal pros and cons that each one have. და მესამე იქნება სწორედ პროვინციის დონეზე, ჰორიზონტალურ დონეზე თანამშრომლობა და პროვინციებს შორის კავშირების შექმნა, რომელიც თავის მხრივ დაუპირისპირებს თუ მიცემს საშუალებას, რომ ფედერალური მთავრობა იყოს განაწილებული, ფედერალურ მთავრობამ მიუდგეს ამ პრინციპს უფრო სამართლიანად. And new structures have to appear, like the Conference of Governors in vertical level, a meeting point to understand at the same time in vertical presidents, governors, and horizontal level governor to governor. ანუ უნდა გაძლიერდეს როგორც ურთიერთობა, ასე ვთქვათ, ჰორიზონტალურსა და ვერტიკალურ შორის, ანუ აქ იგულისხმება ხაზია პროვინციების
ხელმძღვანელებს შორის მათი ურთიერთობა ფედერალურ დონეზე, ასევე თვითონ გორიზონტალურ დონეზე, როგორც პროვინციების ერთმანეთთან თანამშრომლობა და გავლენა ფედერალურ დონეზე. And finally, the fiscal balances. The problem is if Argentina will not pass the law, the sharing revenue tax law, will be a growing inequality between the disadvantaged and righteous provinces and the continuity of the typical politics, the differentiation between provinces poor and provinces rich. The fiscal balance, რომელიც ითვალისწინებს სწორედ აი ამ ერთიანი საგადასახადო სისტემის შემოღებას, სადაც იქნება სამართლიანი განაწილება, რომელიც მისცემს საშუალებას აი ამ დისკრიმინაციული პროვინციებისადმი დისკრიმინაციული პოლიტიკის აღმოფხვას და ეს მისცემს საშუალებას ვთქვათ თანაბარ ვითარებაში ჩაყენებას და არ იქნება განსხვავება დიდარსა და ღარიბ პროვინციას შორის. So, as you can see, we can do a big constitutional reform, but if we don't change the reality, that reform has no effect. ჩვენ შეგვიძლია ჩავატაროთ ასე ვთქვათ ძალიან დიდი საკონსტიტუციო რეფორმა, მაგრამ ეს უნდა შეეხებოდეს და უნდა ცვლიდეს რეალობას, წინააღმდეგ შემთხვევაში ამას ეფექტი არ ექნება. So, legal reforms wants to go with a hand by hand with a political reform. სამართლებრივი რეფორმა უნდა სამართლებრივ რეფორმას უნდა თან სდევდეს პოლიტიკური ცვლილებები და პოლიტიკური რეფორმა. And if it is not possible, we need an activist Supreme Court to repair these challenges, these problems that we have. და თუ ასეთი რამე დაუშვათ ფულად მისაღწევია, მაშინ აქტიური უზენაესი სასამართლო უნდა გქონდეს, რომელიც შეცვლის რეალობას და გამოასწორებს იმ Because that's the reason for a federal system. Here you can see one picture of the three musketeers. Yeah, but there are four. Federal system is RC და აქ ხედავთ ჩვენ ცნობილ სურათს სამი მუშკეტერის. And the Alexander Dumas phrase, one for all and all for one. და Alexander Dumas-ის ცნობილი ფრაზა ერთი ყველასათვის და ყველა ერთისათვის. If we want to change Argentina, we need to think in this phrase, one province for all the provinces and all the country for one province. და სწორედ აი ეს უნდა გავითვალისწინოთ, თუ გვინდა რომ შევცვალოთ ასე ვთქვათ რეალობა არგენტინაში, ერთი მთავრობა ყველა პროვინციისათვის და ერთი პროვინცია მთავრობისათვის და ყველა დანარჩენისათვის. So thank you. If you have any question about Messi or another thing, Messi-ზე ფეხბურთზე ასეთი არათანაბარი მდგომარეობა ფედერალურ ერთეულებს შორის. ხოლმე ჩვენს არგენტინაში სეპარატიზმის საფრთხეს, იმიტომ რომ როგორც თქვენ თქვით, ესეთი მთიანი რეგიონია და ბუნებრივადაც გამოყოფილი იქნება ეს ფედერალური ერთეულები. ეს ერთი და მეორე, რას დაკარგავდა არგენტინა ხვალიდან რომ გავხდარიყო უნიტარიზმი. რას დაკარგავდა არგენტინა ხვალიდან? Yes, good questions. Well, first of all, we have no secession in Argentina because all the provinces in Argentina has one nationality, the Argentinian nationality. არა გვაქვს აი ეს ნუ სეპარატისტული რაღაც ესენია ქვია გამოყოფილი პროვინცია, ერთი ეთნიკური ერია ასე ვთქვათ. In fact, we had one secession, Buenos Aires secession between 1853 and 1860. თუმცა გქონდა ერთი გამოყოფის ასე ვთქვათ პრეცედენტი ბუენოს აირესი 1853-დან 1960 წლამდე. Well, during this period, Argentina was under the construction of the constitutional system, and Buenos Aires, because of the egocentrism of Buenos Aires, was just in one side of the country, and they didn't
send the deputies to approve the constitution. და სწორედ მაშინ ვახორციელებდით აი ამ საკონსტიტუციო რეფორმას და ბუენოს აირესის ზურგი აქცია, ასე ვთქვათ, ამას თავისად ეგოცენტრიული რაღაც მიდგომიდან გამომდინარე საერთოდ არ გააგზავნა მონაწილეები, დეპუტატები ამ საკონსტიტუციო რაღაც ჯგუფის მუშაობაში არ მიიღო მონაწილეობა და აი ეგ იყო სულ. Then the first president of Argentina, I can show you, პირველი პრეზიდენტი არგენტინის Justo José Urquiza, the second one, yeah, he promotes a new civil war to try that Buenos Aires came into Argentina. და სამოქალაქო ომიც კი წამოიწყო აი ამ პირველმა პრეზიდენტმა, რომ უკან დაებრუნებინა Buenos Aires. But after that situation, we have now another possibility of secession. No. და იქიდან მოყოლებული არანაირი ასე ვთქვათ სეპარატისტული რაღაც მოძრაობა საერთოდ არ გქონია. Certainly during the first years of the 21st century, during the Argentinian crisis, after the 2001, the Corralito, you can hear about that. One provinces with the highest GDP in all Argentina, the province of San Luis, I can show you this province up here, wants to the secession of Argentina only because of this GDP. და 21 საუკუნის რაღაც პირველ წლებში, როცა კრიზისი დაიწყო, დაღმა კრიზისი არგენტინაში, ეს რეგიონი, რომელიც აჩვენა, ეს კაიოს რეგიონი და ერთ-ერთი პროვინცია, რომელიც იყო ყველაზე დიდი კონტრიბუტორი მუშაობასი, მან მოინდომა. But it only was a political discussion, but not a population discussion. ეს იყო რაღაც აი ადგილობრივი, რაღაც პოპულისტური თუ რაღაც პოლიტიკურ დისკუსიასაც ვერ დავარქვით, იმიტომ რომ მთლიანად ქვეყანა არ მონაწილეობდა აი ამ. So to conclude, we have no secession. ხო და ანუ აი შეჯამებულად შემიძლია ვითხრათ, რომ მსგავსი რამე არ. And to the second question about if Argentina can become into a unitary system, well, in fact, we are a unitary system. მეორე კითხვა უნიტარული რო გამხდარიყო, პრინციპში ეგრე გამოდის თუ ეგეთ უნიტარული სისტემა. Because if you can see, in a legal level, we have autonomy of the provinces, of the autonomous city of Buenos Aires, of the municipalities, but in political sense, that is so important here, we are not a federal system. All the power is concentrated in Buenos Aires. ფაქტიურად კი გვაქვს ასე ვთქვათ ავტონომიები, როგორც მუნიციპალიტეტის დონეზე, პროვინციის დონეზე, მაგრამ მთლიანად რეალობაში ეს მთლიანი ძალაუფლება კონცენტრირებულია Buenos Airesში და არის ასე ვთქვათ ვერტიკალი. And as you can see, all the decisions in Argentina are taken in Buenos Aires. ყველა გადაწყვეტილება შეებულობენ Buenos Airesში. And there is a reason about that, because in Buenos Aires you can find the half part of the population of Argentina. და ამის მიზეზიც არსებობს, იმიტომ რომ მთლიანი მოსახლეობის ნახევარი თითქმის ცხოვრობს Buenos Airesში. I think you can compare this situation about Argentina with your country. და შეიძლება ჩვენ ქვეყანასაც კი შევადაროთ სიტუაცია, პრინციპში, რაცა ნახევარი თითქმის თბილისში ცხოვრობს საქართველოში. When you have the half part of the population in a capital city, many of the political decisions are taken for these people, and in some occasions the political decisions forgot all the provinces of the country. და როცა მსგავსი სიტუაცია, ნებისმიერი გადაწყვეტილება, ნებისმიერი პოლიტიკური გადაწყვეტილება, რომელიც მიღება ხდება სწორედ იმ ხალხისთვის, უმრავლესობისთვის და როცა უმრავლესობა
დედაქალაქშია, გამომდინარე აქედან ეს თქო ავტომატურად ესეთ სისტემას ქმნის. Another question? იდეო კითხვები? No? Yeah. Do the provinces have the power to lay down constitutions, or is it only one constitution for the whole? No, according, yeah. კითხვა იყო ესეთი პროვინციებს აქვს თუ არა თავიანთი ასე კანონმდებლობა კონსტიტუციიდან დაწყებული და according to our constitution, after 1994, we have 4 kinds of constitutions in our country. ესე იგი 94 წლის კონსტიტუციის შემდგომ ჩვენ გვქონდა 4 სხვადასხვა ტიპის კონსტიტუცია. The federal constitution, the province constitution, some kind of autonomous city of Buenos Aires constitution, but it's not technically a constitution, but it's like a law, but with a level of constitution, and the municipalities constitution. So, ანუ 4-ვე დონეზე არსებობდა ამ თვითმმართველ დონეებზე არსებობდა კონსტიტუცია, ფედერალური პროვინციების კონსტიტუცია, ბუენოს აირესის სპეციალური სტატუსიდან გამომდინარე, კონსტიტუცია შეიძლება არ ერქვა ფორმალურად, მაგრამ საკონსტიტუციო კანონი იყო ალბათ და მუნიციპალიტეტების დონეზე კონსტიტუცია. If any province, autonomous city of Buenos Aires, or municipality wants to pass a constitution, they can, but they want to respect 3 peculiarities: the judicial system, the primary education, and obviously they can explain the rights of the people, but not in the other sense, but no constraint. What happens if it violates the federal constitution? Does it take that? Maybe. ხოდა ანუ ამ კონსტიტუციების მიღებისას ყველა დონეზე 3 ძირითადი მოთხოვნა უნდა ყოფილიყო დაკმაყოფილებული, შესაბამისი ალბათ სასამართლო სისტემის შესაბამისობა ფედერალურ კონსტიტუციასთან, განათლების სისტემის და Then, if any province violates this part of the constitution, the president of Argentina can begin a trial against the province to declare that part of the constitution of the province, autonomous city of Buenos Aires municipality, are against the constitution, and the Supreme Court can decide about the unconstitutionality of this part of the constitution. და მარტინამ ასევე დაუშვა კითხვა იმას თაობაზე თუ რა ხდება იმ შემთხვევაში თუ დაუშვათ პროვინციის კონსტიტუცია ან დაუშვათ მუნიციპალიტეტის კონსტიტუცია ეწინააღმდეგება ფედერალურ კონსტიტუციას, მაგრამ ამ შემთხვევაში პრეზიდენტს შეუძლია არჩევი შეიტანოს უზენაეს სასამართლოში და მან ხდება გადაწყვეტილების მიღება. არსებული პოლიტიკური ელიტის ფონზე აქვს თუ არა არგენტინას რეალური რესურსი, რომ მოახდინოს მან დეცენტრალიზაცია, თუ ეს საუბარი და ზოგადად ეს თეორიები დარჩება თეორიებად და პრაქტიკაში ვერ გახორციელდება. Yeah, decentralization problem. So, is there a resource to really decentralize the situation, or the status quo will be remained, and this is what Buenos Aires wants? What I think about the decentralization in Argentina. The decentralization of the power is a necessity now from Argentina. ეხლა უკვე ეს აუცილებელი ხდება და მოთხოვნაა რომ დეცენტრალიზაცია მოხდეს არგენტინაში. Because now the power is centralized in Buenos Aires, and there are provinces that has no power to do anything because they don't have money. და მთელი ასე ვთქვათ ძალაუფლება კონცენტრირებულია ბუენოს აირესში და არსებობს ისეთი რეგიონები, სადაც საერთოდ გადაწყვეტილებას ვერ იღებენ, გამომდინარე იქიდან რომ დაფინანსება არ აქვს.
And the actual co-participation law, the territorial revolutionary law, permits to the president to do transfers, money transfers to the provinces, but without a reason. Only transfer, the name is transfers for the national treasury. But really, these transfers are for the provinces that are friendships, that have friendship with the president. და ფაქტიურად აი ეს კანონი, რომელიც საერთო ბიუჯეტის კანონია თუ ეს თანაბარი თანამონაწილეობა ითვალისწინებს ესეთ უფლებას პრეზიდენტისა, რომ გარკვეული პროვინცია დააფინანსოს დამატებითაც და საერთოდ არ ახსნას თუ რატო აკრძალვის დამატებით საფრთხეებს ამა თუ იმ პროვინციაში, მაგრამ სინამდვილეში ყველა მიცის, რომ ეს დამატებითი დაფინანსება პროვინციის არის პოლიტიკური ლოიალობა ცენტრალურ მთავრობისადმი. That peculiarity was so strong during the last 12 years during the presidents of Nestor Kirchner and Cristina Fernández de Kirchner. და ეს სწორედ ეს მექანიზმი გამოიყენებოდა საკმაოდ აქტიურად, მძლავრად ბოლო 12 წლის განმავლობაში ნესტორ და კრისტინა კირჩნერების მიერ. But since December, we have another president, Mauricio Macri. He's trying to solve this situation, to fix this situation. How? Just, for example, last week he sent to the Congress a new law, a new project of law to change the distribution of the right that have to share this national apport, these national transferences. So he wants to put and now to stop. Stop this, okay. და ეს ახლა იწლება მაურიციო მარკის მიერ ეს კანონი ცვლილებებია შეტანილი საკანონმდებლო ორგანოში, რომელიც ითვალისწინებს ცვლილებას პრეზიდენტის უფლებებში, პრეზიდენტის უფლებებში, რომ დააფინანსოს ესე აუხსნელად ეს თუ ის პროვინცია. And a peculiarity, during the first 6 months of his presidency, he tried to collaborate with the provinces situated in the north of Argentina. Those provinces are against the party of the president. So it's really change for our country. და პირველ 6 თვის განმავლობაში, როცა მაურიციო მარკი იყო პრეზიდენტი, მან ეცადა თანამშრომლა აი ჩრდილოეთ პროვინციებთან, რომლებიც იყვნენ ოპოზიციაში მასთან, მაგრამ გამომდინარე აი ამ თქვათ დისკრიმინაციული პრინციპის გარღვევის ცდელობა იყო და პრეზიდენტი თანამშრომლობდა მათთან. But I think that the principal problem is the co-participation law, and we need to pass that law. But I think that to pass the law, we need to reform the constitution to change the procedure. The problem now is the procedure of that law. მე მგონი, მაგრამ ძირითადი მაინც ცვლილება, ძირითადიაც თქვა ცვლილება უნდა განხორციელდეს აი ამ თანამონაწილეობის კანონის ცვლილებით თუ მიღებით, რომელიც ასევე ითვალისწინებს საკონსტიტუციო ცვლილებას, რომელმაც უნდა შეცვალოს პროცედურები საბიუჯეტო დაფინანსებისა პროვინციების. Okay. მოკლედ რომ შევაჯამოთ ამ კრიტიკაში მეტი მეცხედავს ან უფრო მეტ არგუმენტს ხედავს რომ იქნება მეტი დეცენტრალიზაცია, პრინციპში ამ შემითხვაზე პირდაპირ პასუხი გაქვს და პრინციპში რაც პირადად მასთან ვისაუბრია, now to go forward with decentralization and yes, are there any questions? Okay, thank you. ჩემი ინტერესი არის ბუნებრივი კონსტიტუცია,
მაგრამ კონსტიტუციასთან ურთიერთობისას ყოველთვის ჩნდება კითხვა სად არის კონსტიტუცია. ძალიან მარტივია ამ კითხვაზე შესაძლოა კითხვის პასუხის გაცემა. კონსტიტუცია არის ტექსტში, მაგრამ არის კი კონსტიტუცია ის, რასაც თქვენ ტექსტში კითხულობთ. რა თქმა უნდა, ფორმალისტური სამართლებრივი თვალსაზრისით ასეთი კითხვის დასმა სასაცილო იქნებოდა, მაგრამ როდესაც ჩვენ ვუყურებთ იმ სამართლებრივ პროცესებს, რაც ვითარდება არა მხოლოდ ახალ დემოკრატიებში, არამედ საკმაოდ გამოცდილების მქონე დემოკრატიებში და დიდი მადლობა მინდა გონსალვესին უთხრა იმ მაგალითისთვის, რაც მოიყვანა არგენტინის ფედერალიზმის სახით, სადაც ჩვენ გვაქვს ერთი ტექსტი და მეორე პრაქტიკა. ეს არ არის გამონაკლისი. ძალიან ბევრ ადგილზე თქვენ აღმოაჩენთ, რომ ერთია კანონი და მეორეა რეალობა. რა ვქნათ იურისტებმა, რაც მივაქციოთ ყურადღებას? მივაქციოთ ყურადღება კანონს, თუ მივაქციოთ ყურადღება რეალობას. არ არის მარტივი კითხვა. განსაკუთრებით, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ ისეთი დონის შეთანხმებაზე, რასაც კონსტიტუციური შეთანხმება შეიძლება ერქვა. საქართველოსთვის ეს კითხვა ძალიან აქტუალურია. ჩვენ 25 წელია, რაც საქართველოს დემოკრატიულ რესპუბლიკას ვქმნით. და ამ წინადადებას მე ვამბობ გაგზობით, იმიტომ რომ ვქმნით, რადგან ჯერ ის არ არის დასრულებული და შეგვიძლია ვილაპარაკოთ ჩვენ ვქმნით ფუნდამენტს ჯერ კიდევ კედლების განშორს ვართ. თუმცა თუ თქვენ ელაპარაკებით ჩვეულებრივ ქართველს, მისთვის ეს 25 წელი არის მხოლოდ ეტაპი საქართველოს ისტორიაში და განწყობა იმგვარია, თითქოს ჩვენ რაღაცეები ისედაც გვაქვს. ასე რომ ამ 25 დემოკრატიული წლის ჩასმა საქართველოს ისტორიაში შეიძლება ვთქვათ, რომ არის ერთ-ერთი საინტერესო გამოწვევა და დილემა კონსტიტუციური თვალსაზრისით. ეს 25 წელი არ არის მარტივი 25 წელი. ეს არის პერიოდი, როდესაც საქართველოში ხდება სხვადასხვა სამართლებრივი ექსპერიმენტი და ეს ექსპერიმენტები არის რადიკალურად განსხვავებული ერთმანეთისგან. პირველი ეტაპი რეფორმების შეიძლება ვთქვათ დავახასიათოთ როგორც ეტატისტური სახელმწიფოს შენების პერიოდი, როდესაც პოლიტიკური ელიტა ცდილობს მაქსიმალურად თავი მოუყაროს სახელმწიფოს ხოლმის ქვეშ ყველანაირ ძალაუფლებას. სამართლებრივი რეფორმის თვალსაზრისით ჩვენ ამ პერიოდში ვხედავთ ზედმეტ რეგულაციას. ინგლისურად ამას over-regulation შეიძლება დავაყოთ. სახელმწიფოში, სადაც ელემენტარული კანონის აღსრულების პრობლემა, პარლამენტი იღებს ისეთ კანონებს, როგორიც არის მაგალითად ფუტკრის შესახებ კანონი, ვაზის შესახებ კანონი, ტურიზმის შესახებ კანონი. ისეთ კანონებს, რომელიც ყველამ იცის, რომ არასდროს შესრულდება. რადგან მასზე გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი კანონები აღსრულდება. მაგრამ მიდგომა ასეთი, რომ რაც უფრო მეტი კანონია, მით უფრო მეტი იქნება წესრიგის მოლოდინი და წესრიგის დამყარების და შექმნის შესაძლებლობა. ამ მიდგომას
უკვე 12 წლის წინ ცვლის მეორე რადიკალურად განსხვავებული მიდგომა. 12 years ago there was a radically დეცენტრალიზაციის მიდგომა. როდესაც სახელმწიფო სხვადასხვა მიმართულებით არის ეს ეკონომიკა თუ სამართალი ცდილობს პასუხისმგებლობა თავიდან მოიხსნას და პასუხისმგებლობის ნაწილი გადაულოცოს მოქალაქეებს. Get rid of the full responsibility and delegate this responsibility. Deregulācija biznesში, deregulation, ნაფიცისაჯულები სასამართლოში, jury trials, introduction of jury. ძალიან ბევრი კანონის გაუქმება და შემჭიდროვება. Many laws. შეჯიბრებითი პროცესი სისხლის სამართალში. Adversarial process in ყველაფერი იქითაა მიმართული, რომ პასუხისმგებლობა ძალაუფლებაზე სახელმწიფომ გადაუნაწილოს მოქალაქეს. Shift of responsibility from state to citizen. სად არის საქართველოს კონსტიტუცია? საქართველოს კონსტიტუცია ამავდროულად და უნდა ითქვას, რომ იმ ნაწილებში, რომელიც ფუნდამენტურ ღირებულებებს აწესებს, მინიმალურად იცვლება. Constitution changes minimum in that respect. ჩვენ ხშირად ვლაპარაკობთ კონსტიტუციის ცვლილებაზე ამ ქვეყანაში. კამროს ექნება მე მგონი ამის შესახებ მოხსენება. მაგრამ არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ კონსტიტუციური ცვლილება ერთ თავს არ ცდება. ეს არის თავი ინსტიტუტების მოწყობაზე. კონსტიტუციური დებატის ცენტრში არის ძალაუფლების გადანაწილების ფორმები. ფუნდამენტური რაც კონსტიტუციის პირველ მეორე თავში შეიძლება ვნახოთ, იშვიათად რაიმე შეცვლილი. But the chapter 2 of the Constitution. ამიტომ იკითხვა, თუ რა არის საქართველოს კონსტიტუცია? სად არის მისი ფუნდამენტური ღირებულებები? არის ეს ტექსტში, თუ ტექსტის მიღმა არის ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან აქტუალური. These issues are very რას ნიშნავს ესე იგი კონსტიტუცია იმ თვალსაზრისით, რომელსაც ახლა განმარტავ, არის ძალიან კარგი ტერმინი, რომელიც შექმნეს დასავლელმა მკვლევარებმა და ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ჯაკობსონი, ესეთი პროფესორმა, რომელიც გვაძლევს ტერმინს კონსტიტუციური იდენტობა. კონსტიტუციური იდენტობა, რომელიც განსაზღვრავს მისი გაგებით ისტორიას, კულტურას, ის რაც კონსტიტუციის ტექსტის მიღმა, მაგრამ კონსტიტუციის განხორციელების განმაპირობებელია. საქართველოში ესეთი ძალიან ბევრი. საქართველოში ჩვენ შეგვიძლია ვილაპარაკოთ ძალიან ბევრ რამებზე, რომელიც ტექსტის მიღმა და ჩვენი კვლევის მიმართულებაც ცენტრში იქნება ამ მიმართულებით მუშაობა და საქართველოს კონსტიტუციური იდენტობის კვლევა, სადაც რამდენიმე პრობლემა, რასაც პასუხი უნდა გაიცეს. პირველი, საიდან დავიწყოთ კონსტიტუციური იდენტობის ასვლა ამ ქვეყანაში? ეს არის კითხვა ყველა თქვენგანისთვის. დავიწყოთ დამოუკიდებლობის გამოცხადებიდან, დავიწყოთ კონსტიტუციის მიღებიდან და რომელი კონსტიტუციის მიღებიდან, იმიტომ რომ რამდენიმე სერიოზული ცვლილებაა ჩვენს კონსტიტუციაში. თუ დავიწყოთ უფრო ადრეული პერიოდიდან, საზოგადოებრივი განწყობები. როგორი დამოკიდებულება აქვს საზოგადოებას კონსტიტუციის ამ ხრივ პირველი ნაბიჯი უკვე გადავდით და შარშან დეკემბრის თვეში ილიას უნივერსიტეტში ჩატარდა მასობრივი კვლევა სტუდენტების კონსტიტუციურ იდენტობაზე.
დარწმუნებული ვარ, ბევრმა თქვენგანმა მონაწილეობა მიიღო ამ კვლევაში და ბევრი თქვენგანი საყოველთაოდ კიდეც რომ საიდან მოიფიქრეთ ესეთი კითხვები და რატო თვლით რომ ისეთი ელემენტარული რაღაცები, რასაც გვეკითხებით, არ უნდა ვიცოდეთ. მაგალითად, ერთ-ერთი კითხვა ასეთიც იყო. საქართველოს ღვთისმშობლის სამხედრო ქვეყანაა. ეს დებულება მოცემულია კონსტიტუციაში თუ არა? მინდა გითხრათ, რომ ამ კითხვაზე დადებითი პასუხი არავინ არ დასცა. There was no positive answer to this question. რაც გამიკვირდა, მართალი გითხრათ, იმიტომ რომ ეს არ ნიშნავს, რომ ძალიან ბევრს ჰქონდა კონსტიტუცია დაკითხული. როგორც წესი, კვლევა მაჩვენებდა კონსტიტუცია ძირითადად იურიდიულ საკითხებზე. Most of the lawyers რითაც მათ სამ კითხვაზე პასუხი აიღეს ყველა დანარჩენ სტუდენტს, მაგრამ მხოლოდ სამ კითხვაზე პასუხი. Law students were better. მე ახლა 47 კითხვა იყო ყველა დანარჩენ კითხვაზე. რომელიც ღირებულებითი თვალსაზრისით კონსტიტუციის ინტერპრეტაციას გულისხმობდა. პასუხებს მეტნაკლებად ერთნაირი წარმატებით წერდნენ იურისტები და არაიურისტები. და ამან კიდევ ერთხელ კარგად დაგვანახა, რომ კონსტიტუცია როგორც დოკუმენტი ძალიან მნიშვნელოვანია გავიაზროთ მისი აღქმის ნაწილი. როგორ აღიქმება ის საზოგადოება? და პირველი, რაც შეგვიძლია ეხლა ვთქვათ, რომ კონსტიტუციის ტექსტის მაინდა-მაინც კითხვა და დაზეპირება ნამდვილად არ არის აუცილებელი მისი აღქმის. Read and memorize the constitution. Ჩვენი კვლევა გრძელდება და ჩვენი მიზანია რომ ფოკუს ჯგუფებით, ჩაღრმავებული ინტერვიუებით გავიგოთ ის ძირითადი, რაც მნიშვნელოვანია საზოგადოების როდესაც ისინი კონსტიტუციაზე ფიქრობენ და ამის კვლევის შედეგებს აუცილებლად წარმოგვიდგენ, რომლებია ამას რომ დაჭირდება. მაგრამ რამდენიმე გამოწვევა, რომელზეც უნდა ვიფიქროთ, როდესაც კონსტიტუციურ იდენტობაზე დავიწყებთ ფიქრს საქართველოს შემთხვევაში. კვლევამ გვიჩვენა ორი პრიორიტეტული მიმართულება. პირველი, ყველამ გასცა პასუხს კითხვას, ესე იგი, პასუხი, როდესაც ეს შეეხებოდა სახელმწიფოსა და ეკლესიის ურთიერთობას და უმცირესობას. ორი საკითხი, რომელიც აღმოჩნდა, რომ ადამიანების არის ძალიან მნიშვნელოვანი. პასუხები ბუნებრივად განსხვავებულია და რატომღაც ესე გამოვიდა, რომ უდიდეს ნაწილს უმცირესობები გონია სექსუალური უმცირესობები. When we were asking about minorities, many of them were thinking about sexual minorities. ანუ ეს არის რატომ ხდება ასე, იმიტომ რომ ჩვენ არ გვქონდა დამატებითი რაღაც ინსტრუმენტები ამ კვლევაში, რომ ყველა ეს მიმართულება დაგვეწევინა, ამიტომ დამატებითი კვლევა გვექნება, რომ გავიგოთ რატომ ხდება ეს ასე. და მეორე, ნახევარზე გაიყო სტუდენტების დამოკიდებულება ეკლესიის, ამ შემთხვევაში საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის სტატუსის აღქმის ვაფშე. ნახევარმა ჩათვალა, რომ ამ ეკლესიას ჰქონდა განსაკუთრებული სტატუსი და ნახევარმა ჩათვალა, რომ მას არ ჰქონდა ასეთი სტატუსი. კონსტიტუციის ტექსტი ერთი და მეორე ჯგუფისთვის იყო საერთო. ანუ ამ ადამიანებმა ერთი და იგივე მუხლი წაიღო. მაგრამ დამოკიდებულება არის რადიკალურად განსხვავებული. ეს გვიჩვენებს, თუ რამდენად რთული იქნება კონსტიტუციური იდენტობის გამოკვლევა და მე შემიძლია თამამად თქვა პოსტკოლონიურ სახელმწიფოში. ჩვენ ხშირად არ გვინდა ამ რეალობასაც გავუსწოროთ თვალი და სიტყვა კოლონიალიზმი გამოვიყენოთ საქართველოსთან მიმართებაში. თუმცა არ მგონია დიდი შეცდომა იყოს თუ ამას გავაკეთოთ. და რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, ჯერჯერობით კვლევები პოსტკოლონიურ სახელმწიფოებთან მიმართებაში ძალიან საწყის სტადიაზეა. პრინციპში ბევრი არც არაფერი ამ პროცესის ისეთი არ არის, ამიტომ შეიძლება საქართველოს ვაქციოთ ერთ-ერთ პირველ გამოკვლეულ кейსათაც კი ამ თვალსაზრისით.
საქართველოს ხშირად უწოდებენ პოსტსაბჭოურს, მაგრამ პოსტსაბჭოური რომ პოსტკოლონიალიზმის პარალელურია, ამის აღიარება ხშირად არ ხდება. კონსტიტუციონალისტებისთვის რთული არ არის ეს დაიჯერონ, რადგან კონსტიტუციონალისტებს აქვს უკვე ტერმინი, რომელიც კარგად ხსნის საქართველოს რეალობას, მას ეძახიან ინგლისურად sham constitutions. ქართულად ეს იქნება ფიქციური კონსტიტუციონალიზმი. ფიქციური, ანუ როდესაც არსებობს დოკუმენტი, მაგრამ მის უკან არ არსებობს შინაარსი. 70 წლის განმავლობაში საქართველოს ჰქონდა 4 საბჭოური კონსტიტუცია, თუმცა არც ერთი კონსტიტუცია არ იყო შესრულებული. მაგალითისთვის გეტყვით, რომ 36 წლის კონსტიტუციის თანახმად საქართველოს მოსახლეობას ჰქონდა გამოხატვის თავისუფლება. 36-დან 38 წლამდე მიახლოებით 400,000 ადამიანის რეპრესია ძირითადად მოხდა გამოხატვის თავისუფლების ეს ძალიან დიდი, ან საქართველოს რეპრესიები ძალიან დიდი რამ იყო და ამ ყველაფრის მიღმა იყო ბუნებრივია ბრალდება, რომ ადამიანს ჰქონდა არასწორი პოლიტიკური აზრი, ან მუშაობდა სოკრატეს დაზვერვის სამსახურში. იგივე შემიძლია თქვა რელიგიური უსწრაფობა, რომელსაც ყოველთვის იცავდა საბჭოთა კონსტიტუცია და ყოველთვის რეპრესირებულები იყვნენ რელიგიური ჯგუფები საქართველოში. ანუ ფაქტიურად სტალინისტური ფიქციური კონსტიტუციონალიზმი კონსტიტუციონალისტებისთვის ადვილი გასაგები რამაა და მათ დარწმუნება არ ჭირდებათ იმაში, რომ საქართველოს ადვილად იქნება შედარებადი კოლონიალისტურ რეჟიმი. ჩემის აზრით, საქართველოს კონსტიტუციური იდენტობის კვლევისას ჩვენ სხვა დილემა ჩემის აზრით, თავარი დილემა აქ იქნება ტერმინი საქართველოს დილემა ისტორიულ კონტექსტში. George's dilemma in a historical context. თუ ნაციონალიზმის კვლევარებს დაუჯერებთ, ქართული ნაციონალიზმის ფორმირება მე-19 საუკუნის პროცესია. The formation of Georgian nationalism. თუ პირველი რესპუბლიკის მომხრეებს დაუჯერებთ, საქართველოს სახელმწიფოებრიობა პირველი რესპუბლიკის კონსტიტუციით იწერა. Georgian statehood starts by და თუ საქართველოს ასე ვთქვათ ისტორიის კვლევარებს დაუჯერებთ, საქართველოს ისტორიული თლიანი ერთიანი იდენტობა 1000 წლის მაინც უნდა იყოს. ბუნებრივია მითოლოგებსაც თავისი ადგილი აქვს და მათთვის ეს ყველაფერი კიდევ ერთი 1000 წლით წინ გადადის. ის იურისტებისთვის საქართველოს ისტორია შეიძლება დამოუკიდებლობის აღდგენით დაიწყოს. მეორე ნაწილისთვის ეგრეთ წოდებული მცირე კონსტიტუცია არსებობს ამ ქვეყანაში, რომელიც პირველი ესეთი დოკუმენტი იქნება. ვიღაცას 95 წლის კონსტიტუცია მიაჩნია მნიშვნელოვანი ღირებულება. ასე რომ ეს დებატი მარტო იმიტომ, რომ ძალიან მოუწიფებელი, ძალიან ახალი და ძალიან განუვითარებელია, ძალიან სერიოზულ საფრთხეს ბუნებრივია შეუქმნის საქართველოს კონსტიტუციური იდენტობის გაგებას, ან უბრალოდ საფრთხეს არა, მაგრამ ამის გამოკვლევა იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. საზოგადოების ერთი ნაწილისთვის 2003 წელი იყო ძალიან მნიშვნელოვანი კონსტიტუცია. როდესაც სახელმწიფომ ძალიან სერიოზული ნაბიჯი გადადგა, მაგრამ ვიღაცისთვის 2012 წელი შეიძლება იყოს, როგორც პირველი დემოკრატიული ტრანზიციის მაგალითი.
როდესაც რეალურად პირველად არჩევნების გზით შეიცვალა ხელისუფლება. ეს 2012 წელი ბოლო ჩვენი დემოკრატიული ისტორიის დამოუკიდებლობის ასევე სადმოუძებნოთ ჩეხების წერტილები. თან სული იქნება ალბათ რაიმე საერთო ერთიანი რეცეპტის გამონახვა ამ კვლევისთვის. ამ რეცეპტის დიდი ნაწილი ასევე არის მართლმსაჯულების თვალსაზრისით პოლიტიკური და კონსტიტუციური პროცესების გააზრება. ჩვენ ამისთვის საკონსტიტუციო სასამართლოს მაგრამ ჩვენი საკონსტიტუციო სასამართლო საკმაოდ პოლარიზებულია თავის უახლოეს ისტორიულ წარსულშიც კი. მისი დამოკიდებულებები 20 წლის წინ, 10 წლის წინ და 5 წლის წინ საკითხების მიმართ ძალიან განსხვავებულია. Constitutional court has different opinions about certain events 5 years ago. ასე რომ სადმოუძებნოთ აი ეს დაფის გორგალის გამოსახვევად პირველი დაფი ეს იქნება დანიშნულოვანი კითხვა. თუმცა რამდენიმე გაკვეთილი რაც ჩვენმა ახალმა დემოკრატიამ გვასწავლა, ჩვენ შეიძლება ავიღოთ როგორც სანიშნე ორიენტირები ამ კვლევაში. პირველი გაკვეთილი საქართველოს საზოგადოებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია დემოკრატიის მოხდა. მეორე გაკვეთილი საქართველოს საზოგადოებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია გამოხატვის თავისუფლება. Self-expression is very important for Georgian society. და მესამე გაკვეთილი საქართველოს სახელმწიფოსთვის for Georgian state ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოებასთან შეხების წერტილების შენარჩუნება და პოლიტიკური ელიტისთვის შენარჩუნება. წინააღმდეგ შემთხვევაში ძალიან ადვილია ეროზია პოლიტიკური ეროზია და პოლიტიკური მხარდაჭერის population otherwise ჩვენ ასევე ვიცით რომ ჯერჯერობით პოპულარული იყო პიროვნებებზე ორიენტირებული პოლიტიკა და კიშნერისტები რომელიც ახსენები იყო ეს ჩვენთვის უცხო არ არის მაგრამ როდესაც უყურებთ თანამედროვე პოლიტიკურ პროცესს ხვდებით ძალიან სერიოზული ადგილი ნაკლებად პიროვნებებზე ორიენტირებული ჯერჯერობით პოლიტიკური გარემო მომავალი არჩევნებისთვის რომელიც ოქტომბერში უნდა იყოს და პოლიტიკური პარტიები ცდილობენ უფრო პროგრამულ ნაწილებზე აქცენტების გაკეთებას. ასე რომ ამ ტრანზიციის ნახვაც დიდი მადლობა მე დროს არ წაგაგმეთ და სიამოვნებით სულანი კითხვები Was the Georgian constitution influenced by other constitutions? Like when it was framed, whether the ideas also implemented from other constitutions? თუ იმოქმედა რამე გავლენა მოახდინა სხვა ქვეყნის კონსტიტუციამ, როცა იწერებოდა საქართველოს დამოუკიდებელი. 93 წელს დაიწყო საქართველოს კონსტიტუციის შექმნა. We started to create our Georgian constitution in 1993. 2 წელი გაგრძელდა ეს პროცესი. 2 years. დაიდო კონსტიტუციის მონახაზი, პროექტი, რომელიც ძალიან ბევრ სხვადასხვა გამოცდილებას აერთიანებდა. ძირითადი ბუნებრივია იყო აქცენტი გაკეთებული ევროპულ გამოცდილებაზე, თუმცა კონსტიტუციის მიღებამდე ერთი დღით ადრე ყველაფერი. One day before, a day before the adoption of the constitution, many things were changed. President
by the head of the state. ბუნებრივია, ჩვენი კონსტიტუცია იმეორებდა გამოცდილებას იმ დროს განსხვავებული მოდელი იყო რადიკალურად, უფრო მეტად საპრეზიდენტო. At that time we had a different model, no presidential, so probably hyper-presidential. პრეზიდენტის სტატუსი სხვადასხვა დროს სხვადასხვა ძალას იძენდა, მაგრამ როგორც წესი ეს იყო ძლიერი პრეზიდენტი. At different stages, then president was gaining another leverage, another endpoint. თუ იმასაც გავითვალისწინებთ, რომ პრეზიდენტი მოქმედებდა როგორც წესი საკუთარი პარტიული უმრავლესობის პირობებში პარლამენტში. Once president was acting through his majority in parliament, he always had a majority. ჩვენ ყავდა ძლიერი, ეხლა შეიცვალა სისტემა. Now the system გადავიდა საპარლამენტო სისტემაში. თუმცა მაინც ყავს პირდაპირ არჩეული პრეზიდენტი. ასევე ჩვენ გვაქვს გერმანული, ფრანგული president, we have like a mixture of German, French. მაგრამ შეიძლება ითქვას, რომ რაღაც დროს ვესტმინსტერული პარლამენტი ყავდა. We also როდესაც პარლამენტის წევრი წარდგენილი იყო მინისტრად, მაგრამ ჯერ შეხვდა when parliament member was nominated as a minister at the same time by preserving his seat in the parliament. Yeah, there was a minister. ასე რომ დიახ უნებრივია, ჩვენ გვქონდა ძალიან ინტენსიური აი ეს დამოუკიდებელი გაზიარება. So we have had very intensive chances to accumulate different experiences. ძალიან დიდი მადლობა. მე ვიზიში ვეცდები რომ არ კონდეს ძალიან რაღაცა ყოვლის მომცველი მოხსენება და ასევე ჩვენი სტუდენტის ინტერესს გავითვალისწინებთ პრინციპში დაგი ინგლისურად მომემზადე ინგლისურად დავაკეთებ ამ მოხსენებას, მაგრამ ვეცდები ასევე რომ ჩვენი თარჯიმანის ასე ვთქვათ ენერგიას გამოტებით დავზრდო და რაღაც ნაწილებში მოგეხმარებათ თარგმნილში. ასე რომ პრინციპში ერთი თხოვნა მექნება რომ თუ გაქვთ კიდე რაღაცა შემორჩენილი ასე ვთქვათ ენერგია, შემართება, მე მგონი ძალიან საინტერესო პროცესზე ვაპირებ ვილაპარაკო. ეს არის ეგრეთ წოდებული საკონსტიტუციო რეფორმა, რომელიც არ შედგა ჩავარდა ფაქტურ რეალობაში და თუ იქნება რამე ტიპის კითხვები, ნუ ეცდები რომ მაქსიმალურად ასე ამომწერა დასწრები and make an analysis why certain things didn't happen and why some things happened the way it happened. So let me welcome you in my capacity as a researcher at the Center for Constitutional Studies and one of the organizers of this international conference entitled Constitutionalist Context and Perspectives. როგორც კვლევარი საკონსტიტუციო ცენტრისა და როგორც ერთ-ერთი ორგანიზატორი ამ ღონისძიების So, frankly speaking, it's an honorable pleasure to organize such a brilliant academic forum here in the cosmopolitan head of South Caucasus in Tbilisi and particularly in Ilia State University. და ჩვენთვის დიდი პატივია რომ მეცა საშუალება ამ განსაკუთრებულ ადგილას, ამ კოსმოპოლიტურ ადგილას, რომელიც არის ილიას უნივერსიტეტი, გამოვიდე თქვენ წინაშე ამ საკითხით. So, I'd like to express my sincere appreciation to the conference participants, emerging school of scholars from around the world, whom I am studying, and also English panelists. Robert Madlova, პრინციპში აღმოცენებად კვლევარებს პრინციპში ესტამინე რეალობებს პრინციპში ანუ იწყებენ თავიანთი აქტიურ კარიერას ევროპაში და ასევე მადლობა ქართველ მომხსენებლებს. Also, many thanks to the both teams of Ilia State University School of Law and the Center for Constitutional Studies, particularly for their valuable job respecting conference organization. დიდი მადლობა ცენტრს, იურიდიულ ფაკულტეტს დახმარებისთვის და აი ამ ნამდვილად მნიშვნელოვანი. და მინდა რომ განსაკუთრებული მადლობა უთხრა ჩვენ გუნდს, იმიტომ რომ პრინციპში რო არა თქვენი ენერგია, თქვენი შემართება, მე მგონი ჩვენი გუნდი ქვეყანაში ამ ტიპის პროდუქტს მინიმუმ ამ სემესტრში და ფინალში otherwise we won't be able to be successful without their effort.
Okay, let's start my content of the presentation. On February 12, 2016, held the fifth and concluding meeting of the working group of the President, Parliament and the Government of Georgia. The working group was one of the central units of Georgia's State Commission for Constitutional Reform. თებერვალში 2012 წლის 16-ის უკაცრავად შეიქმნა სამუშაო ჯგუფი საკონსტიტუციო დასკვნითი შეხვედრა შედგა 2012 თებერვალს პრეზიდენტის პარლამენტის მთავრობის ჯგუფის ანუ ეს ჯგუფი იყო ერთ-ერთი საკვანძო სამუშაო ჯგუფი მესამე სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიაში. The other foundation of the core working groups in the State Commission we are the following: working group on the issues of general provisions and revision of the Constitution of Georgia, working group on the issues of human rights and freedoms, the judiciary and prosecuting institutions, working group on the issues of independent constitutional institutions, and the working group on the issues of territorial arrangements and local authority. სხვადასხვა სამუშაო ჯგუფები, რომელიც იყო სამუშაო ჯგუფები მოკლედ სულ იყო 5 სამუშაო ჯგუფი, სხვა სამუშაო ჯგუფები იყო მარტივად თუ აღიქმნა დამოუკიდებელი კონსტიტუციური ინსტიტუტების ჯგუფი, იყო ადგილობრივი თვითმმართველობის საკითხებზე მომუშავე ჯგუფი, იყო ჯგუფი, რომელიც მუშაობდა ადამიანის უფლებებზე და სასამართლო ხელისუფლებაზე და ასევე იყო ჯგუფი, რომელიც მუშაობდა კონსტიტუციის გადასინჯვაზე. ანუ 5 სამუშაო ჯგუფი იყო I am მესამე სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიის შემადგენლობაში. So the first such kind of quasi-constituent body or assembly, as Georgi also mentioned, worked during 1993-1995. აი გავსი ჯგუფები მუშაობდა პირველი კონსტიტუციის მიღებისას 93-95 წლებში. And second constitutional assembly, accomplished its mandate throughout 2009-2010. მეორე საკონსტიტუციო ჯგუფმა დაასრულა თავისი მანდატი 2009-2010 წლებში. So the very outcome and product of this work was the second constitution of Georgia, adopted on 21st of August 1995. და მეორე ჯგუფის პროდუქტი იყო სწორედ ის კონსტიტუცია, რომელიც იქნა მიღებული 1995 წელს აგვისტოში. And the second was a major revision of the Georgian Constitution, occurred in 2010, October 15, 2010. და იყო ასე გადახედვის, გადასინჯვის კომისია, ხო, რომელიც მოკლედ თუ აღვხსნათ, ანუ პრინციპში ყველას გახსოვთ, ანუ მე ვცდილობ ახლა დესკრიპტიულად, ანუ მათ ძალიან ვიწრო ინფორმაცია მივაწოდოთ, ზოგადად წარმოდგენა შეექმნათ სისტემაზე, ანუ ყველას გახსოვთ, რომ მანამდე არსებული ორი სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიის ძირითადი პროდუქტი იყო პირველ შემთხვევაში საქართველოს კონსტიტუცია 95 წლის, მეორე კონსტიტუცია, მეორე შემთხვევაში ძირითადი პროდუქტი იყო 2010 წლის 15 ოქტომბრის კონსტიტუციური კანონი, ანუ ფუნდამენტური რევიზია კონსტიტუციას. So at this date, the Parliament of Georgia passed a bill including all the constitutional amendments. After working with the Venice Commission of the Council of Europe and other international stakeholders, და იყო მიღებული ყველა ცვლილება, კონსტიტუციური ცვლილება, ეს მოხდა ვენეციის კომისიასთან ერთად და სხვა საერთაშორისო ორგანიზაციებთან ერთად. And these amendments and addenda entered into legal force and we are implemented after the inauguration of the fourth elected president of Georgian polity on November 17, 2013. და ეს ცვლილებები შევიდა ძალაში მეოთხე პრეზიდენტის ინაუგურაციის შემდგომ 2013 წლის 17 ნოემბერს, მოკლედ მთელი ეს პაკეტი შევიდა ძალაში. So between the first alteration to the Constitution of Georgia on July 20, 1999 and the entire package of constitutional amendments which entered into force on November 17, 2013, there was an indisputable pattern of malleable constitution. Nu, მარტივად ვაგიხსნო. ამ შემთხვევაში მოდი გუშინ დავაწყოთ პროცესი. ამ შემთხვევაში ანუ ტენდენცია თუ რაღაცა ცევის წესი თუ პატერნი რაღაცა რაც შეიძლება აუხსნათ 99-20 ივლისში შეიცვალა პირველად საქართველოს კონსტიტუცია და ბოლო პაკეტი კონსტიტუციური ცვლილებები ძალაში შევიდა 2013 წლის 17 ნოემბერს. აი ამ პერიოდში რო გავაკეთეთ სრული ანალიზი ამ საკონსტიტუციის, ჩვენ გქონდა იოლად ცვლადი კონსტიტუციური ლანდშაფტი. მარტივად თუ აღიხსნათ. მთელი ასე აზრი ამ რთული ინგლისური წინააღმდეგობის, რომლისაც ძალიან
ეფექტურად გამოცემა ქართულად მეცნიერებს. So, notably, as some scholars argue, the fairy tale firmly illustrates a political legal backdrop in the polities, where the ruling political party or coalition unilaterally captured and thoroughly dominated, both procedurally and substantively, in the field of constitution making and revision. Furthermore, constitutional changes pass without bipartisan support or general public's consultation or acceptance. მოკლედ ხა ამ ტერმინის ავტორი ხა ბუნებრივ ორიგინალურად მე არ ვარ, ანუ არის რამდენიმე დასავლელი მკვლევარი, რომელიც ამ ტერმინს იყენებს, ну აქ ძირითადი აზრი მდგომარეობს იმაში, რომ კონსტიტუციურ სივრცეში გადაწყვეტილება მიიღება ვიწრო პოლიტიკური ჯგუფების მიერ, ერთი პოლიტიკური ძალის მიერ, რომელიც არის დომინანტი კონსტიტუციის გადასიმის როგორც პროცედურული, ისე შინაარსობრივ, ანუ სუბსტანციურ ნაწილში. So the substantive content of constitutional amendments adopted in 2010 covered the wide range of institutional and substantive issues and made an across-the-board impact. So inter alia reformulated the institutional framework of governmental institutions, developed the checks and balances system among the branches of government, and enhanced and strengthened the independence of the judiciary by proposing tenure appointment of judges for probationary periods, maximum 3 years. Ну, ესეც ახლა ძალიან მარტივად ვაგიხსნათ, ანუ თქვენ ქართულ კონტექსტში ამ ყველა ასეთ მოცემულობას კარგად იცნობთ, 2010 წლის რეფორმით მარტივად შევაჯამოთ, ძირითადად ცვლილებები შეეხო სამთავრობო ინსტიტუტებს, შეკავება გაწონასწორების სისტემა შეიცვალა, ასევე გაძლიერდა ინსტიტუციური გარანტიები სასამართლო ხელისუფლების და უფრო კონკრეტულად ეს შეეხო მოსამართლეთა უვადო დანიშვნას. ოღონდ იმავდროულად გახსოვთ, რომ 3 წლიანი გამოსაცდელი ვადა დაწესდა მოსამართლეების თვითონ. Constitutional reform redefined the constitutional clause for private property, created a new constitutional chapter on local self-government, affirmed the European subsidiarity principle, and advanced the role of political parties in decision-making in order to encourage inclusiveness and responsiveness within the wider institutional framework. At the same time, critics pointed to the interinstitutional relationships, very peculiar interinstitutional relationships between executive and legislative branches, and the very sui generis arrangements of confidence, no confidence, and particularly constructive vote with no confidence constitutional clause. აქაც ახლა პრინციპში ამ ნაწილში თქვენ ანუ კარგად ხართ გაცნობიერებული, ძირითადად ლაპარაკია იმაზე, რომ ამ საკონსტიტუციო რეფორმით შეიცვალა საკუთრების გარანტიები, ასევე ჩამოყალიბდა ახალი თავი კონსტიტუციაში, რომელიც მიეძღვნა ადგილობრივ თვითმმართველობას, განმტკიცა ეგრეთ წოდებული ევროპული სუბსიდიარობის პრინციპი, რაც მარტივად ვაგიხსნათ გულისხმობს იმას, რომ მართლაც უახლოეს დონეზე და გადაწყვეტილებები მიიღებოდეს მოსახლეობისათვის უახლოეს დონეზე და ასევე გაძლიერდა პოლიტიკური პარტიების მონაწილეობის გარანტიები, იმ მიზნით, რომ პრინციპში მეტი გამჭვირვალობა ყოფილიყო პრაქტიკაში ჩანებული. ამავდროულად კრიტიკა მოკლედ შევაჯამოთ მთელი ეს დებატი 2010 წლის მერე, რაც ამ 5 წლის განმავლობაში ქართულ კონსტიტუციურ სივრცეში ჰქონია, ძირითადად უკავშირდება იმას, რომ ინსტიტუციური აგებულება აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების ურთიერთობის არის პრობლემური. ზოგადად კონსტიტუციურ პრინციპებთან მიმართებაში და უფრო კონკრეტულად ერთი ვთქვათ, ფუნდამენტური კრიტიკა ამ შემთხვევაში უკავშირდება ნდობის და უნდობლობის მექანიზმებს აღმასრულებელ და საკანონმდებლო ხელისუფლებას შორის და უფრო კონკრეტულად თუ დეტალებში ვსაუბრობთ, კონკრეტულად ისეთ მექანიზმს, როგორც არის უნდობლობის კონსტიტუციური ვოტი. So, right after the first ever peaceful electoral transition occurred in October 1st, 2012, the newly elected majority, coalition of 6 political parties, initiated a new political discourse regarding the necessity of constitutional amendment.
The main justification was connected to the dysfunctional construction of legislative, executive, constitutional arrangements and excessive powers of the head of state, the President of Georgia. It is noteworthy to indicate that from 2012 to 2013, the Georgian body politic included turbulent relations between the head of state and the head of government, the Prime Minister. Პრინციპში აქ ერთ ასოციაციად ასპექტს დავუძვებ, კოაბიტაციის სირთულეზე ძალიან მოკლე მესიჯებს ვამბობ, და გახსოვთ ეს კოაბიტაცია გადაღებული 2012-13 წლებში და მეორე და მნიშვნელოვანი არჩევნების დასრულებისთანავე, 1 ოქტომბრის ასე ვთქვათ, შედეგების მიღებისთანავე, ახალმა საპარლამენტო უმრავლესობამ პირველი რაც დაიწყო, იყო ახალი კონსტიტუციური დისკუსი იმის თაობაზე, რომ ძირითადი კანონი, ანუ ფუნდამენტური კანონი არის გადასახადი. So, in poor constitutional terms, it is essential to emphasize that the language of inclusion and the genuine constitutional consensus building mechanisms and toolkits were scarce after the first ever peaceful electoral transition in Georgia. To my best knowledge, there were 3 paradigmatic cases related to the reconciliation of the main Georgian political stakeholders. The first case was linked to the so-called Grand Agreement or compromise in relation to the curtailment of the presidential power formally implemented by the unanimous endorsement of the parliamentary majority and minority on March 25, 2013. The second case emerged following the completion of negotiations between the leadership of governing political coalition and minority opposition in parliament on July 7, 2013 to initiate the Third State Commission for Constitutional Reform. And the final case is tied to the last constitutional amendment, October 4, 2013. On the same day, the Parliament of Georgia issued the decree on the establishment of the Third State Constitutional Commission. მოკლედ, ამ მიმართულებით რო შევაჯამოთ 2012-2016 წლების მთელი ეს კონსტიტუციური სივრცე, ჩემი გამოცდილებით, რა თქვა, იმ შედეგებით, რაც ჰქონდა ამ მიმართულებით კვლევაში, არსებობს სულ 3 კომპრომისზე ორიენტირებული შემთხვევა, როდესაც ძირითადი პოლიტიკური ძალები შეთანხმდნენ. პირველი იყო 2013 წლის 25 მარტს და მაშინ სრული უმრავლესობით 114-0 წინააღმდეგ შეკვეცეს პრეზიდენტის უფლებამოსილებები საკანონმდებლო ორგანოს დათხოვნასთან დაკავშირებით. მეორე შემთხვევა უკავშირდება 2013 წლის 7 ივლისს. ამ დღეს ოპოზიცია და მმართველი უმრავლესობა და მაშინდელი პრემიერ-მინისტრი ატარებდნენ შეხვედრას ურეკში კონკრეტულად და თავარი პროდუქტი ამ შეხვედრის არის ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ იქნება მესამე სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისია. და მესამე შემთხვევა, სულ 3 შემთხვევა უკავშირდება ბოლო საკონსტიტუციო ცვლილებას. უბრალოდ გადმოსვლებისთვის სულ გვაქვს 33 საკონსტიტუციო ცვლილება 1999 წლიდან და ბოლო საკონსტიტუციო ცვლილება განხორციელდა 2013 წლის 4 ოქტომბერს და აქაც ძირითადად ცვლილებები შეეხო პარლამენტის უფლებამოსილებებს, უფრო ზუსტად პარლამენტის ფინანსურ უფლებამოსილებებს. ამის შემდგომ არანაირი საკონსტიტუციო ცვლილება საქართველოში არ განხორციელებდა. So, it is very important to note that since the creation of the First State Commission for Constitutional Reform, there have been no clear-cut criteria for the selection of representatives and the total number of members. Consequently, the aforementioned process was strongly characterized by governmental voluntarism, as in the case of Argentina, or the government's discretion. ანუ ერთი მთავარი ასევე დაკვირვება და კვლევის შედეგი აი ამ სივრცის გახლავთ ის, რომ პირველი სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიის შექმნის დღიდან მოყოლებული დღემდე
ჩვენ არ აგვაქვს არანაირი კაფიოდ განსაზღვრული კრიტერიუმი თუ ვინ უნდა იყოს კომისიის წევრი და რა რაოდენობა უნდა იყოს კომისიის წევრი. პირველი და მეორე, ეს პროცესი ქართულ სივრცეში სრულად არის დამოკიდებული მთავრობის ვოლუნტარიზმზე თუ მთავრობის დისკრეციაზე. შესაბამისად, რასაც გადაწყვეტს აღმასრულებელი ხელისუფლება ძირითადად, ამ მიმართულებით ჩვენ ვიღებთ შესაბამის შედეგს. So, naturally, the starting point in this very insight was the selection of the commission members occurred behind closed doors. It was only at the end of the year, particularly December 27, 2013, that the Georgian Legislative Assembly shed light on the process and formally endorsed two legal documents. The first decree determined the statutory framework or blueprint, and the second one discussed how to determine the institution's composition. So, in terms of procedural clarity, frankly speaking, questions of who participated and how they participated were decided without any cross-community involvement or dialogue. Overall, it was noticeable that the founders or framers of the institutional settings and arrangements essentially bypassed both the integrated, consultative approaches of modern constitution building and the other contemporary trends in constitutions. ამ მიმართულებით თავარი დაკვირვება მესამე სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიასთან მიმართებაში არის შემდეგი. კომისიის შემადგენლობა და წევრთა რაოდენობა განისაზღვრა დახურულ კარს მიღმა. არავის ამ პროცესში მონაწილეობა არ მიუღია. და მხოლოდ 2013 წლის ბოლოს, კონკრეტულად 27 დეკემბერს, ჩვენ გავიგეთ ორი დოკუმენტის შექმნის შესახებ, რომელიც პარლამენტში დამტკიცა. პირველი შეეხებოდა კომისიის შემადგენლობას და მეორე იყო კომისიის დებულება. სულთან პროცედურულად ეს პროცესი რო გავაანალიზოთ, პროცედურულ დონეზე კონსტიტუციის შექმნისას თავარი არის ვინ მონაწილეობს, დავსვათ ასეთი კითხვა და როგორ მონაწილეობს. ორივე საკითხი, ორივე ფუნდამენტური საკითხი გადაწყდა მონაწილეობის და დიალოგის გარეშე. ანუ რასაც მაგალითად გონსალო ლაპარაკობდა, ეს ეგრეთ წოდებული ჩართულობითი ან მონაწილეობითი პროცესი ქართულ სივრცეში იყო დღის წესრიგიდან მოხსნა. და შესაბამისად, ანუ მოკლედ რომ შევაჯამოთ, ყველა ძირითადი ტენდენცია, რაც დღევანდელი გლობალურ კონსტიტუციის მშენებლობის პროცესში გვაქვს, იქნებ უგულებელია. So the commission membership was oriented towards pro bono participation. No one received salaries or honorariums for the job he or she fulfilled. Nevertheless, with this clarification in mind, critics connected to the salaries of commission staff members to the absence of the final product, a draft version of constitutional law. ამ მიმართულებით უნდა აღინიშნოს, რომ კომისიის წევრობა იყო მთლიანად პრო ბონო, ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ საზოგადოებრივ საწყისებზე არც ერთი კომისიის წევრი და სულ ამ კომისიაში იყო 56 წევრი არ იღებდა არანაირ ანაზღაურებას. კომისიას ყავდა 9 ადამიანისგან შემდგარი სტაფი, ეგრეთ წოდებული ანუ თანამშრომლები, მხოლოდ ეს ადამიანები იღებდნენ ანაზღაურებას და თავარი კრიტიკა დაუკავშირდა სწორედ ამ ფაქტს. იმ ფონზე, როცა საბოლოო პროდუქტი კომისიამ ვერ დადო, ანუ ვერ დადო კონსტიტუციური კანონის საბოლოო პროდუქტი. Another essential issue was the membership attendance that arose during the Commission's activities and severely damaged public confidence and the trust in the institution. Based on comparative constitutional studies, such problems are particularly visible in so-called fragile, immature, or transitional democracies, where the authoritarian pathologies and institutional nihilists are familiar patterns of social behavior. მეორე ფუნდამენტური პრობლემა, რაც ამ კომისიის მუშაობის პროცესში გამოიკვეთა, მეგობრებო, იყო წევრების მინიმალური დასწრება. პრაქტიკულად ყოველთვის ყველა სამუშაო ჯგუფში და სარედაქციო
შეხვედრებზეც ყოველთვის იდგა ეს რიგი დღის თავარ ასე ვთქვათ საკითხი. მაგრამ მარტივად რომ შევაჯამოთ პრინციპში ეს ტენდენცია არის ძალიან ნაცნობი ეგრეთ წოდებულ ყიფე დემოკრატიებში. ანუ სადაც კონსოლიდაციის ხარისხი არის ნაკლები და სადაც სამართლებრივი პოლიტიკური ნიჰილიზმი არის ძალიან მაღალი. So, in terms of substance, it was clear that specific viewpoints and perceptions about the conceptual contours of the ongoing constitutional reform were scarce amongst the members of the Commission. Furthermore, the notional clarification was a Achilles heel of the Commission's activity and unquestionably perpetuated the very conventional pattern of Georgian constitution making. According to conventional wisdom, entrenched from the very beginning of the first State Commission for Constitutional Reform, the idea is to formulate governmental narratives as the basis for the future constitutional deliberation. შინაარსობრივ დონეზე რომ შევაჯამოთ, თავარი პრობლემა, რაც ამ კომისიის მუშაობაში გამოიკვეთა და არა მხოლოდ ამ კომისიის მუშაობაში, ანუ ერთ-ერთი თავარი დაკვირვება ზოგადად კონსტიტუციის შექმნის პროცესში საქართველოში, გახლავთ ის, რომ კომისიის წევრთა უმრავლესობას არ აქვს საკუთარი ხედვა წარმოდგენა. ფუნდამენტური იდეა ის თაობაზე, თუ რა ტიპის ცვლილება უნდა განხორციელდეს, რატომ უნდა განხორციელდეს და ასე შემდგომ. ისინი ელიან ცდილობენ დაიჭირონ მესიჯები აღმასრულებელი ან სამთავრობო ძალებისგან და მხოლოდ ამის შემდეგ დააფიქსირონ საკუთარი პოზიციები. ეს არის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ტენდენცია, როცა ჩვენ ვლაპარაკობთ კონსტიტუციის შექმნის პროცესზე ზოგადად საქართველოში და განსაკუთრებით ეს საკითხი აქტუალური იყო მესამე სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიის მუშაობის დროს. აი ხა მაგალითად გულწრფელად თუ გითხრათ, იყო შეხვედრები, როცა წევრები პირდაპირ ეკითხებოდნენ მაგალითად ხელისუფლების წარმომადგენლებს, მაღალი ეშელონის პირებს, რომ გითხარით თქვენი პოზიციები ოფიციალურად და ამის შემდეგ შეიძლება რაღაცა ტიპის ასე ვთქვათ დებატზე, რაღაცა ტიპის კონსტიტუციური კანონის პროექტზე მუშაობა დაიწყოს. So, during the formal meetings of the Commission, many members focused on understanding and clarifying the position of the governmental authorities, which would then help shape their own decisions, performance, and behavior. This is keeping with trends in order in other developing fragile democracies. So, what is more, such a pattern is an indisputable modus vivendi of the complete constitution-making operation in Georgia. ეს ასპექტი მოკლედ შევაჯამოთ, აი ამ ტიპის კომისიის წევრთა ამ ტიპის ქცევა არის საქართველოს კონსტიტუციის შექმნის ერთ-ერთი ფუნდამენტური მახასიათებელი. ანუ მარტივად ვაგიხსნათ კიდევ უფრო საცხოვრებელი სივრცე, შეიძლება ეს ტერმინი გამოვიყენოთ თარგმნისას, არის რეალურად აი ეს კონკრეტული ასე ქცევის პატერნი, სადაც ზემოთ ვილაპარაკეთ. The entire constitutional landscape was thoroughly characterized by deep-seated cleavages between the central political players of Georgia. There was no incentive for political actors, especially the political minority of the leading oppositional bloc, to extensively engage in the constitutional reform process, and as shall see, this scrupulously destroyed both procedural and substantial dynamic of the State Commission for Constitutional Reform. So, as the respected authors of the Trend in Constitution Building 2013 solidly articulated, experience is demonstrated that for participatory and representative constitution making to succeed, it is essential to have the buy-in of the powerful elite. კიდევ ერთი ნასწავლი გაგვექცია ამ პროცესიდან, პრინციპში და არა მხოლოდ აი მესამე სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიის მუშაობის განმავლობაში, გახლავთ ის, რომ გადამწყვეტია, რომ პოლიტიკურ ელიტას ჰქონდეს мотиваცია, ანუ incentive, რასაც ქვია ინგლისურად, თუ ამას კარგად ვთარგმნი, ანუ რეალური мотиваცია, რომ კონსტიტუციის შექმნის პროცესში მონაწილეობდეს. მესამე სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისია მაჩვენა, რომ პოლიტიკური განხეთქილების და ძალიან მაღალი პოლარიზაციის ფონზე ეს იყო შეუძლებელი. და როგორც მაგალითად 2013 წლის საკონსტიტუციო ასე ვთქვათ მშენებლობის თავარი ტენდენციების ავტორები ამბობენ, თუ ეს ტენდენცია არის იგულებელყოფილი, შეუძლებელია კონსტიტუციის
შექმნა ეფექტურად და შემდეგ პროდუქტი მივიღოთ ეფექტური, რასაც ქვია მაგალითად კონსტიტუციური კანონის პროექტი და ასე შემდეგ. So, simultaneously, the coalitional majority was lacking a discourse of inclusivity. In other words, they did not manage to find common ground for the comprehensive constitutional reform. Based on the outset, it wasn't surprising that the Third State Commission for Constitutional Reform failed to define an inclusive forum for reasonable deliberation. Continuing the Georgian pattern in the field of constitution making, thus the process was missing representatives from minority groups, women or gender inclusive approach, or youth. Ideally, მნიშვნელოვანი დატოვება, რაც ალბათ თქვენი თაობის ნაცვლის განსაკუთრებით უნდა აინტერესებდეს, მდგომარეობს იმაში, რომ ქართული კონსტიტუციის შექმნის მთელი პროცესის განმავლობაში და მესამე სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიის მუშაობისას ეს შენარჩუნდა, მონაწილეობითი კონსტიტუციის შექმნაზე არავინ არ ფიქრობდა და რაც თავარია, გვაქვს ქართული ცევის წესი, რომელიც არის უცვლელი და რომელიც კონსტიტუციის შექმნაში გამორიცხავს ისეთ მნიშვნელოვან სეგმენტებს სოციუმის საზოგადოების, როგორიც არიან ქალები, უმცირესობები და ახალგაზრდები. არც ერთ სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიაში არ იყო არანაირი წარმომადგენლობა ახალგაზრდების და ძალიან მცირე წარმომადგენლობა იყო ქალების. მაგალითისთვის, მეორე სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიაში იყო 8 ქალი და დაახლოებით იდენტური შემადგენლობა იყო მესამე სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიაში. თავად განსაკუთრებით. არადა სულთა თუ შევხედავთ სოციალურ ასე ვთქვათ მოცემულობას, ახალგაზრდები არის ყველაზე მნიშვნელოვანი ჯგუფი, ძალიან დიდი ნაწილი საზოგადოების, ქალები არიან ნახევარზე მეტი ბოლო სტატისტიკური კვლევების მიხედვით და აღარაფერს ვამბობ უმცირესობებზე და თავად შემდეგ თქვენ თვითონ განსაჭერთ ამ ტიპის გზით მიღებული კონსტიტუცია რამდენად არის ჩვენი ყველას სოციალური კონტრაქტი. მე ვფიქრობ არა. So, a pivotal issue raised in the working process was judicial appointments, particularly the tenure appointments of justices in the constitutional system. Proponents and opponents spoke at length to emphasize their arguments, recommendations, and constitutional proposals. On December 15, 2014, vigorous deliberations centered on lifetime appointments. Proponents reflected the comparative constitutional studies inter alia approach of the Venice Commission and focused on entrenched tenure appointments, while opponents highlighted the peculiar context of Georgian judicial design and arrangement. During the time frame of the State Constitutional Commission, the membership of this working unit did not manage to develop a conclusive constitutional formula in connection to the fundamentals of the judiciary. და კიდევ მნიშვნელოვანი დაკვირვება, რასაც ყველა პოლიტიკის მეცნიერისგან მოისმენთ და ეგრეთ წოდებული თუ გამოიყენებთ ამ ტერმინს კონსტიტუციონალისტებისგან განსაკუთრებით, არის რომ ფუნდამენტური გამოწვევა ქართულ სისტემაში არის მართლმსაჯულების დამოუკიდებლობა. ხო, ორი ფუნდამენტური პრინციპი არსებობს გახსოვთ, დამოუკიდებლობა და მიუკერძოება. აი ეს იყო ერთადერთი საკითხი, რაზეც რეალური დებატი მესამე სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიაში შედგა. და ორი მთავარი მოსაზრება ეჯიბებოდა ერთმანეთს. შეიძლება თქვას ეტაეტრებოდა. პირველები ამტკიცებდნენ პრინციპში შედარებითი კონსტიტუციური ტენდენციების ანალიზის ფონზე, რომ აუცილებელია მოსამართლეები დავნიშნოთ უვადოთ და გავაუქმოთ ეს ეგრეთ წოდებული გამოსაცდელი ვადა. მეორე ნაწილი ძირითად აქცენტს და ფოკუსს აკეთებდა იმაზე, რომ ეს არის ძალიან სპეციფიური კონტექსტუალური საკითხი, განსაკუთრებით ქართულ მოცემულობაში და შესაბამისად ამ ტიპის გადაწყვეტილება ჯერ არის ნაადრევი. შედეგის თვალსაზრისით, შედეგი იყო 0, ისევე როგორც არც ერთი სხვა გადაწყვეტილება, არც ამ მიმართულებით საბოლოო გადაწყვეტილება არ მიღებდა. The key debates regarding the formulation of the constitutional design of the executive and legislative branches, as well as the role and the function of the head of state, were held on May 12, 2014. This was the final discourse of this working group, according to the decision of the chairperson,
of this working unit, the session held behind closed doors. The presiding person of the working unit presented the basic project, respected the constitutional design and domains of executive legislative arrangements and institutional affiliations. Members of the working group discussed the very formation of the executive government, so-called investiture procedure, and the confidence, no confidence modalities in the contemporary constitutional jurisdiction. Throughout the meetings, some prominent academics discussed the peculiarities of the modern forms of governance and explored the substantial nature of the semi-presidential and parliamentary regimes relevant to the Georgian constitutional context. და ასევე მეგობრებო, ერთადერთი დებატი რაც შედგა 3 წლის განმავლობაში იყო 2014 წლის 12 მაისს და ეხებოდა ყბადაღებულ საკითხს, სადაც მაგალითად გიორგი მაც ილაპარაკა, როგორ მოვაწყოთ სახელმწიფო ინსტიტუციები ცენტრალურ დონეზე და ძირითადად ამ დებატში მონაწილეობდნენ აკადემიის წარმომადგენლები, ასევე საკონსტიტუციო კომისიის აი ამ ჯგუფის, ანუ პარლამენტის პრეზიდენტის და მთავრობის სამუშაო ჯგუფის თავმჯდომარე, რომელმაც ძირითადი პროექტი წარმოადგინა, მაგრამ დებატს ეს ყველაფერი არ გაცდენია, ვინაიდან ეს ჯგუფი შემდეგ უკვე შეიძლება 2 წლის თავზე. შეადარეთ 2014 წლის 12 მაისს შედგა მეოთხე შეხვედრა და ბოლო შეხვედრა შედგა, როგორც დასაწყისში აღნიშნე, 2016 წლის 12 თებერვალს. მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ჯგუფი არ შეკრიბა. So, overall, the ultimate product of the State Commission was nearly 100 conceptual proposals, which covered the basic constitutional and institutional issues, but the likelihood that those conceptual proposals will be used by the new political elites or leadership seems small, however. This feature led to solid feedback from critics of the State Commission for Constitutional Reform and triggered controversial perceptions respecting the legacy of Georgia's state constitutional reform and its institutional people. Ну, საბოლოო ჯამში რო შევაჯამოდა პრინციპში დასასრულისკენ მივდივარ, იმიტომ რომ რამდენადაც ხედავ მათ შორის თქვენი მოთმინებაც ასე ვთქვათ ამოვწურე, საბოლოო პროდუქტი აი ამ კომისიის ასე ვთქვათ მუშაობის იყო მაქსიმუმ 100 კონცეპტუალური წინადადება. ოღონდ შანსი იმისა თეორიულ დონეზე რომ ამ წინადადებებს, რომლებიც ნორმატიულად არის მომზადებული, მომდევნო პოლიტიკური ელიტები გამოიყენებენ, არის ძალიან მიზერული და ჩემი გულწრფელი აზრით ნულოვანი, თითქმის ნულოვანი. შესაბამისად, კრიტიკა იმის თაობაზე, აქ თუ არა რამე მემკვიდრეობა ამ ტიპის მუშაობას, არის ძალიან ასე სერიოზული კითხვის ნიშნის ქვეშ. So, finally, Georgia's peculiar attempt to revise its fundamental social contract suggests the following conclusions. First, in the absence of the culture of participatory constitutionalism, it is impossible to constitute genuine legitimacy for the polity's fundamental law. Secondly, as New Elster once eloquently wrote, working in the shadow of conflict, low levels of trust, and fundamental disagreements regarding both the constitutional process and design are not conducive to the cooperation and compromise required for successful constitutionalism. And finally, results the bona fide incentivization and engagement of political elites in the constitution-making process, the practical implementation of the constitutional changes seems hopeless, unreasonable, and implausible. და პრინციპში ამ დავამთავრებ სამი თავარი გაკვეთილი შეიძლება ვისწავლოთ ჩვენ საქართველოს ასე ვთქვათ აი ამ კონსტიტუციის მთლიანი შემოქმედების ასე ვთქვათ პროცესში. პირველი არის რომ იმ პირობებში როცა არ აქვს მონაწილეობის კონსტიტუციონალიზმის კულტურა შეუძლებელია შეიქმნას ლეგიტიმური კონსტიტუცია. მეორე არის ის დაკვირვება რასაც ვთქვათ მაგალითად ელსტერი ვთქვათ ერთ-ერთი მთავარი კვლევარი ამ მიმართულებით ამბობს რომ კონფლიქტის პირობებში, რომელიც ეხება როგორც ასე ვთქვათ პროცედურას, ისე შინაარსს, შეუძლებელია შესაბამისი შედეგის მიღება და
ორი მთავარი კომპონენტი დგება კითხვისმოცვის ქვეშ, რაც ეფექტური კონსტიტუციის შექმნის პროცესში არის არსებული. ერთი არის კომპრომისი და მეორე და მნიშვნელოვანი ნაწილი არის ის, რომ ეს კომპრომისი შემდეგ საბოლოო ჯამში წარმოშობს პროდუქტს, ანუ შედეგს. და ბოლო პოლიტიკური ელიტის მონაწილეობის გარეშე, რაც განსაკუთრებით მესამე საკონსტიტუციო კომისიაში იყო აქტუალური, შეუძლებელია და მათი მოტივაციის გარეშე კონსტიტუციური რეფორმა იყოს ეფექტური და იგი პრაქტიკაში შედგეს ამაში. მოკლედ, იცით დიდი მადლობა. მესმის რომ ძალიან რთულია 2 საათამდე უსმინო რამდენიმე სპიკერს და მე ძალიან მიჭირს გულწრფელად მითხრათ ამ ყველაფერს განხორციელება. ყველაფერს მადლობა. რაც გიორგი გითხრათ, თუ ამ ყველაფერს ანახორციელებთ, ანუ ძირითადად თქვა დანახული ნასწავლებელი ჩანიშნავთ, ამ ყველაფერს მოამზადებთ. შესაბამისად დამსახურებისამებრ შემდეგ მიიღებთ იმ შესაბამის ჯილდოებს, რასაც ასეთ გამართულებს გადაცემთ. ასევე მინდა ჩვენს სტუმრებს უთხრა მადლობა, იმიტომ რომ ძალიან დიდი ნაწილი დაფარეს ასე თქვა ჩვენთან ჩამოსასვლელად და იმეც ვიტოვებ, რომ პრინციპში ჩვენ გავაგრძელებთ მათ შორის ამ რეჟიმში მუშაობას და მომზადებთ სხვა საინტერესო ღონისძიებებს. მადლობა.